მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. მოდით საკუთარ თავს ვკითხოთ, რამდენად კარგად ვიცით საქართველოს პირველი რესპუბლიკის ისტორია, რომლის 100 წლის თავი 2 წლის წინ დიდი პომპეზურობით აღვნიშნეთ. რა ვიცით ახალფეხადგმული დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს შეცდომებისა და წარმატების შესახებ? რა ვიცით იმ საგარეო და საშინაო ფაქტორების შესახებ, რომელთა თანხმედრამაც დამოუკიდებლობა დაგვაკარგინა? შეგვეძლო კი ამ დამოუკიდებლობის შენარჩუნება და თუ კი როგორ? ვინ გვედგა მხარში და ვინ არა? ბალტიისპირეთის ქვეყნებთან ერთად რატომ გავხდით ერთადერთი ქვეყანა კავკასიაში, რომელიც დასავლეთმა დე იურედ აღიარა და ასე შემდეგ. ვაღიაროთ, რომ ამ კითხვებზე ბევრ ჩვენგანს პასუხის გაცემა გაგვიჭირდებოდა. არადა ისტორიის ცოდნა, მისი სწორი, კრიტიკულად გააზრება და თვითრეფლექსია არის ერთადერთი გზა, რომელიც მოგცემს საშუალებას ხელახლა აღმოვაჩინოთ ჩვენი თავი, როგორც სახელმწიფომ, ჩვენი როლი და ფუნქცია და რაც მთავარია, ჩვენი დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის არა მოჩვენებითი, არამედ ნამდვილი რწმენა გქონდეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ ევროპული ტიპის დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც თავისი მოქალაქეების ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფას შეძლებს. ეს გადაცემა პირველი მცდელობაა ამ თემებზე ღრმად და საფუძვლიანად ვილაპარაკოთ. დღეს მე მინდა გაგაცნოთ ის ისტორიკოსები, რომელთა სახელსა და გვარს შესაძლოა ბევრი თქვენგანი დღეს სამწუხაროდ პირველად იგებს, მაგრამ რომელთაც გაწიეს უზარმაზარი შრომა, რომ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიის კვლევა ეწარმოებინათ ბრიტანულ, ფრანგულ, ამერიკულ, იტალიურ, ქართულ, რუსულ, აზერბაიჯანულ თუ სომხურ წყაროებზე დაყრდნობით. დღეს ამ ადამიანებმა უნდა მოიტანოს ეს ცოდნა ჩვენამდე, რაც მთავარია არა მითებით ნაკვები, არამედ დაზუსტებული, კრიტიკულად გააზრებული დიდი ცოდნა, რომელიც ჩვენი წარსულის მიმართ ობიექტური დამოკიდებულების ჩამოყალიბებაში დაგვეხმარება, ისევე როგორც ჩვენი მომავლის სწორ განსაზღვრაში. მაშ ასე ბექა კობახიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და თანამედროვე საქართველოს ისტორიის სამაგისტრო პროგრამის თანახმწვანელი სტივენ ჯონსთან ერთად. მანამდე ის იყო ოქსფორდის უნივერსიტეტის პოსტსადოქტორო მკვლევარი ბრიტანულ, ფრანგულ, ქართულ და სხვა არქივებზე მრავალწლიანი მუშაობის შემდეგ ბექა ამჟამად ასრულებს თავის ციკლს პარიზი 1919-1920 წელი საქართველოს დამოუკიდებლობა დასავლეთის პოლიტიკაში. ეს წიგნი პასუხს სცემს მთავარ კითხვას, რატომ დაკარგა საქართველოს დამოუკიდებლობა. წიგნი ერთ-ერთ დასავლური გამოცემაში დაიბეჭდება ინგლისურ ენაზე ჯერ და შემდეგ რასაკვირველია ჩვენც მას ქართულად ვიხილავთ. სტივენ ჯონსი, ამერიკის მაუნთ ჰოლიოკის კოლეჯის პროფესორი, საქართველოს ისტორიის, ალბათ ყველაზე ცნობილი მკვლევარი. საქართველოს შესახებ არაერთ კვლევასთან ერთად მან დაწერა წიგნები სოციალიზმი ქართულ ფერებში. 1890-1917 წლების საქართველოს ისტორიის შესახებ, რომელიც სწორედ იმ თემებს ეხება თუ როგორ მოვიდა საქართველო დამოუკიდებლობამდე. ამჟამად ის ასრულებს თავის ციკლს საქართველოს პირველი რესპუბლიკის შესახებ, რომელსაც ჰარვარდის უნივერსიტეტის გამომცემლობა გამოსცემს. გიორგი ასტამაძე, კარლსრუის უნივერსიტეტის დოქტორანტი, მისი სადისერტაციო ნაშრომი 1918 წელს კავკასიურ გერმანულ ურთიერთობებზეა. სწორედ იმ პერიპეტიებზე, რაც 1918 წლის 26 მაისს ეხება. მათ თავისი ნაშრომში გააერთიანა ყველა არსებული გერმანული, ავსტრიული, ქართული, რუსული თუ სხვა წყაროები. მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ქართველი ისტორიკოსი არის დღეს ალექსანდრე მიქაბერიძე, ამერიკის ლუიზიანას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი. მიუხედავად ძალიან ახალგაზრდა ასაკისა, მისი წიგნები გამოქვეყნებულია ოქსფორდისა და კემბრიჯის უნივერსიტეტების გამომცემლობის მიერ. ასევე მისი ნაშრომები თარგმნილია ესპანურ, პოლონურ და სხვა ენებზე. აღსანიშნავია, რომ ალექსანდრე მიქაბერიძე უკვე თითქმის 20 წელია ცხოვრობს და მუშაობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ პრინციპულად არ იღებს ამერიკის მოქალაქეობას და მას მხოლოდ ქართული პასპორტი აქვს. დღეს ჩვენ ასევე გვეყოლება თორნიკე გორდაძე, ევროინტეგრაციის ყოფილი მინისტრი, პარიზის პოლიტიკურ მეცნიერებათა ინსტიტუტის დოქტორი, რომელიც გავლენიანი ფრანგული და ინგლისურენოვანი მედიის ხშირი სტუმარია და ილიას უნივერსიტეტის რექტორი გიგა ზედანია, რომლის ინიციატივით ოქტომბრიდან ილიას უნივერსიტეტში ბექა კობახიძისა და სტივენ ჯონსის ხელმძღვანელობით თანამედროვე საქართველოს ისტორიის სამაგისტრო პროგრამა იწყება, რომელსაც ზემოთ ჩამოთვლილ ადამიანებთან ერთად კიდევ სხვა ქართველი და უცხოელი ისტორიკოსები შეუერთებიან, მათ შორის მაგალითად მიჩიგანის უნივერსიტეტის პროფესორი რონალდ სუნი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სოვიეტოლოგია და რომელსაც გამოქვეყნებული აქვს წიგნი ქართველი ერის შექმნა. დღეს ჩვენ რასაკვირველია ვისაუბრებთ იმაზეც 100 წლის შემდეგ გავართ თუ არა ისევ ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე, რა დასკვნები შეგვიძლია გამოვიტანოთ წარსულიდან და რა პარალელი უნდა გავავლოთ დღევანდელობასთან. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ჩვენ ვიწყებთ.
მაშინ ასე ჩვენ ვიწყებთ გადაცემას ბექა კობახიძე კორონავირუსის გამო არის საქართველოში და ამიტომ რასაკვირველია ჩვენ გამოვიყენეთ ეს შანსი რომ ის სტუდიაში მოგვეყანა ძალიან მოხარულები ვართ ამის გამო და გიგა ზედანია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ჩვენ სულ მალე ჩაგვერთება ალექსანდრე მიქაბერიძე ლუიზიანადან მანამდე და ასევე სტივენ ჯონსი თორნიკე გორდაძე გიორგი ასტამაძე და ჩვენ შევეცდებით რომ დისკუსია გქონდეს ერთმანეთში და ვილაპარაკოთ ყველა მნიშვნელოვან თემაზე რომელიც გვაინტერესებს პირველ რესპუბლიკაზე და იმ პარალელებზე რომელიც შეიძლება გავავლოთ დღევანდელობასთან და გაკვეთილებზე რომელიც უნდა გამოვიტანოთ აუცილებლად წარსულიდან. პირველ რიგში მინდა ორივეს კითხოთ, აი დასაწყისშიც თქვი რომ ძალიან მწირია ცოდნა პირველი რესპუბლიკის შესახებ. მე ჩემ თავშიც აღმოვაჩინე სიმწირე და რომ აღმოვაჩინე მე დავიწყე თათოდ მუშაობა ჩემ თავზე რომ მეტი ინფორმაცია მომეპოვებინა და ბევრიც არაფერი არ იყო საიდანაც ინფორმაცია შემეძლო მიმეღო ახლა რასაკვირველია მე ვერ დავიწყებდი რაღაც ისტორიულ წყაროებზე მუშაობას და სწორედ აქედან აღმოგაჩინე ადამიანი ბექა კობახიძე რომელიც წერს წიგნს და ეს წიგნი უნდა იყოს გარდამტეხი ფაქტობრივად ამ მიმართულებით ბექა რატომ ვიყავით ასე თქვა ასეთი მწირი წიგნი თვალსაზრისით, ინფორმაციის თვალსაზრისით, რატომ არ გვაქვს ცოდნა პირველ რესპუბლიკაზე იმდენი რამდენიც საჭიროა? დიდი მადლობა ეკა ძალიან ისეთი პომპეზური და შთამბეჭდავი წარდგენისთვის. ჩამჭირდება ახალგაზრდა ისტორიკოსების ელიტა, რომელს შექმნაშიც მეც მივიღებ ჩემთან ჩემწვილს. დიდი მადლობა. ხო, ქართულად რაღაცეები არის, ინგლისურად თითქმის, цариელია ფაქტობრივად თაროები, წიგნების თაროები. მრავალი მიზეზია, კომპლექსური საკითხი არის ეს. ერთი რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული მეცნიერებას არ აქვს იმდენი მატერიალური საშუალება რომ განვითარდეს, აი მაგალითად როცა მე ვსწავლობდი ბაკალავრიატში საქართველოში, ყველაზე კარგი სტუდენტები ვინც იყვნენ, მათ არ გააგრძელეს ისტორიის მიმართულებაზე სწავლა და კვლევა, იმიტომ რომ მათთვის რაციონალურად არ იყო მომგებიანი სამომავლოდ ისტორიკოსობა. ეს ერთი. მერე რომ 90-იან წლებში, აი 2000-იანების პირველ ნახევარშიც ერთადერთი ადგილი, სადაც საქართველოს ისტორია ისწავლებოდა, იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ეს სივრცე მაინდა-მაინც ყოველთვის ღია არ ყოფილა და ბოლოს რომ ჩვენში არის ენის პრობლემაც მათ შორის, ხო? უცხო ენაზე მუშაობის პრობლემა, ისტორიკოსებში დღესაც სიღრმისეულად დგას ეს პრობლემა. რო წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ, რომ იგივე მედიცინაში დღეს კორონავირუსის ეპოქა არის და მედიცინაში ჩვენ რო ვკურნალობდეთ, მხოლოდ იმაზე დაფუძნებით, რაც იწერება ქართულ ენაზე ან რუსულ ენაზე და არ შეგვეძლოს მეცნიერების თანამედროვე საუკეთესო მიღწევების შემოტანა დასავლეთის წამყვანი ინსტიტუციებიდან, ხო? აი ეს გარკვეული ჩავარდნები ჰქონდა, თუმცა ალბათ ქვეყანა ვითარდება, საზოგადოება ვითარდება და ეს არის ის დაკვეთა, რის განხორციელებას და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად ვაპირებთ, ხო? ხო, ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, რასაც აი რატო გადაწყვეტეთ გიგა, რომ ეს პროექტი დაგეწყოთ? ეს არის სამაგისტრო პროგრამა საქართველოს თანამედროვე ისტორიაზე და მე ჩვენ უკვე საინტერესო მომენტებზე ვილაპარაკებთ, რასაკვირველია. პირველ რიგში დიდი მადლობა დაბატიჟებისთვის, ასევე მინდა ყველას მოულოცო დღევანდელი დღე, რომელიც მართლა ჯერჯერობით 26 მაისია და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სასიხარულო დღეა ყველა ჩვენგანისათვის და ძალიან კარგია რომ ამ დღეს ვიყენებთ საქართველოს ისტორიაზე სასაუბროდ. მე ყოველთვის მქონდა განცდა რომ საქართველოს ისტორიაში არსებობს როგორც ჯერჯერობით აღმოუჩენელი დაუმუშავებელი მასალა, ისე მეთოდოლოგიური მიდგომები, რომლებიც არსებობს გამოყენებულა არც კვლევისას და არც სწავლებისას. და არსებობს ესეთი რაც შენ აღნიშნე, რომ თუ გინდა უახლეს ისტორიაზე წაიკითხო საქართველოს შესახებ,
ჩვეულებრივ კითხულობ უცხო ენაზე. ანუ არსებობს ხადა სპეციალური გამოკვლევები, რომლებიც ჩვენ როგორც ისტორიკოსს, არაისტორიკოსებს ნაკლებად გვაინტერესებს და რაც შეეხება ფართო მკითხველისათვის, რაც არსებობს ან ინგლისურად, ან გერმანულად და ასე შემდეგ, ხო? და ცხადია, რომ ეს უნდა გამოსწორდეს და მე ვხედავ, რომ ბევრი ახალი საინტერესო კვლევა იქნება, რომელიც გამოქვეყნებაში ეს მონაწილეობას აუცილებლად მივიღებთ. და როცა გადავიკვეთეთ ბექასთან, სწორედ მისი ძალიან დიდი ენთუზიაზმი იყო, რომ ეს ახალი პროგრამა დაწყებული იყო, ახალი თაობა, როგორც პროფესორების და ლექტორების, ისე სტუდენტების გაჩენილიყო, რომლებიც ამაზე მუშაობენ და მართლაც ასე ვთქვათ, ძალიან კარგი, მაღალი ხარისხის პროგრამა დაიდო და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო საუკეთესო უცხოელი კოლეგების ჩართულობა, ხო? მხოლოდ და მხოლოდ კი, ნამდვილად ასე სრულად ბექას დამსახურებაა ეს და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, ამე გაერთიანებულ ქართულ, ამერიკულ, ინგლისურ, გერმანულ, ასე ვთქვათ, თანამშრომლობით ეს იქნება ახალი სიტყვა ისტორიის სწავლებაში და ალბათ კვლევაშიც და დარწმუნებული ვარ, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი გადაიქცევა ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცენტრად. და ინტერესი ხა რაც ბექამ თქვა, რომ ადრე საუკეთესო სტუდენტები აღარ ირჩევდნენ ისტორიას და მიმართულებით არ მიდიოდნენ, ეს გახდება ინტერესის საგანი სტუდენტებს შორის და ეს რაღაცა ძალიან დიდი დანაკლისი ამოივსება. ისე ბექას ადამ დავიწყებთ, აი რატო გადაწყვიტე, რომ არ იყო ხო მაშინ პოპულარული რაღაც ისტორიაზე მუშაობა და რატო თან ოქსფორდში იყავი, ნუ ეხა ოქსფორდში მოხდენაზე. მინდა მოყო რაც გიგას არ უთქვამს, როგორ შეთანხმდა ეს ამ პროგრამის გაკეთება. ოქსფორდის უნივერსიტეტში ვიყავი, მაშინ ვკითხულობდი მოხსენებას, ნუ დიდ სემინარზე, ძალიან ისეთ მოწონება დაიმსახურა, გიგა ესწრებოდა ამას და შემდეგ ნუ გავედით რაღაც ფაფში, ლუდის დასალევად და გიგას ხო არ გაგვეკეთებინა საქართველოში რამე კარგი. და გიგა მეუბნება, ნუ მე ხა ისტორიკოსი არ ვარ, მაგრამ არის შესაბამისი ადამიანური რესურსი, ვინც ამას გააკეთებს და უთხარი, რომ გაჩნდა უკვე რა. და რამდენიმე ჩვენ გვეყოლება. ხო, და მოგაწვდი ამ ხალხს, მოგაწვდი თემებს, ყველაფერი და აი იმის მერე 2 წელი ვაშენებდით და იმედია, რომ ამ წლის ოქტომბრიდან უკვე პირველ სტუდენტებს მივიღებთ. სწავლა იქნება როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენებზე. სტუდენტებს მიეწოდებათ საუკეთესო თანამედროვე ლიტერატურა, რაც დასავლეთში, რაც საქართველოში დაწერილა და ამის კონტინგენტი ხა ბევრი ადამიანი შეგვე ჩამოთვალე და კონტინგენტის მე დავყოფდი 3 ნაწილად. ერთი ეს დიდი ვარსკვლავები, თქვა დასავლეთის უნივერსიტეტების პროფესორები და ის წამყვანი ხალხი, ვისაც მთელი მსოფლიო ეკითხება საქართველოს შესახებ ჭკუას. მეორე უკვე ილიაუნიში არსებული საკმაოდ კარგი რესურსი, ნუ იგივე თქვა ილიაუნის პროფესორი არის კარლის უნივერსიტეტიდან პრაღა, ადრიან ბრისკუ, იქ არის ტიმოთი ბლაუელტი, ოლივერ რაისნერი, მალხაზ თორია, სხვები და სხვები, ხო, თვითონ ბაზა ძალიან კარგი დაგვდა და ამავე დროს კიდევ ერთი მადლობა რაზე მინდა რომ გადავუხადო უნივერსიტეტს, რომ საშუალება მოგვეცა ეს მკვლევარების ახალი თაობა, რომლებმაც დასავლეთში მიიღეს განათლება, დაიცვეს სადოქტოროები, ჩამოვიდნენ და მზად არიან, რომ ეს ცოდნა გაუზიარონ თავიანთ ქვეყანას. აი ამ ხალხს მიეცა ტრიბუნა და აუდიტორია, ხო? იგივე ასტამაძე გვეყოლება, გიორგი ჩართვაზე, გრიგოლ გეგელია, ფლორენციის უნივერსიტეტის დოქტორი, ასწავლის ჩვენთან, სხვები და სხვები, ხო? ანუ ძალიან კარგი კონტინგენტია, საქართველოს ნაკრები გაკეთდა, ასე რომ ვთქვათ. და ჩვენ ხო მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ისტორიის არასრულყოფილი ცოდნა და არაკრიტიკული გააზრება ამ ქვეყნის სერიოზული პრობლემა იყო ყოველთვის, რაღაცა ძირითადად მითებით, ცოტა ზღაპრული შეფერილობის, მაინდა მეფეების ისტორიების იქეთ არ წავსულვართ და კრიტიკული გადააზრება ისტორიის ძალიან გვჭირდება. აი რატო გვჭირდება გიგა, აი რატო არის საჭირო, რომ ვიცოდეთ იგივე პირველ რესპუბლიკაზე, რაში გამოგვადგება ეს და ახალმა თაობამ ამის შესახებ, აი რაღაცა პირველი რესპუბლიკა გქონდა, ხო უნდა ვიცოდეთ, აი რას ვაკეთებდით, რატო დავკარგეთ დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. მე მაშინ დავიწყე ლიტერატურით, იმიტომ რომ ბევრ ჩვენგანს ალბათ ბოლო პერიოდში წაკითხული აქვს ნინია ხრატიშვილის შესანიშნავი რომანი მე როეს წახვედი. და იქ არის ძალიან უცნაური რაღაც, ეს არის ალბათ საუკეთესო წიგნი ბოლო საუკუნის საქართველოზე, მაგრამ ზუსტად 18 წელს რომ მიუახლოვდება, მთავარი პერსონაჟი მიდის და 18-20 წლის ჩათვლით ატარებს რუსეთში და ჩვენ ამ პერიოდზე ზუსტად ნინიასგან არაფერი არ ვიცით.
ინტერესით. და ცხადია ეს რომას არაფერს არ აკლებს, იმიტომ რომ იმ წლებს რომელსაც რუსეთში გაატარებს, სამდვილეში ცხადია გაატარებს სიტუაციაში, რომელმაც ბევრად უფრო დიდი გავლენა მოახდინა მსოფლიოზეც და საქართველოსზეც, ვიდრე თუნდაც თბილისში და საქართველოში არსებულმა მდგომარეობამ. რაზეა ლაპარაკი. მაგრამ ასევე ეს არის ტიპიური დამოკიდებულება, ეს რომანი დაახლოებით 14-ში გამოქვეყნა, მე მგონი, ტიპიური დამოკიდებულება, ხო? იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ეს პერიოდი არ ითვლებოდა საკმარისად საინტერესოდ. და ბოლო წლებში ჩვენ ისტორიკოსებმა აღმოგვაჩენინეს, რომ ერთი მხრივ ეს არის ძალიან საინტერესო პერიოდი, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ასევე პერიოდი, რომლის შესწავლითაც ჩვენ უკეთესად გვესმის ჩვენი თავი. ანუ როგორი მომენტია, რომ ყოველი ცოდნა, ეგრეთ მე-15 საუკუნის თეოლოგია ამბობდა, არის შედარებითი, ანუ რაღაცა რომ გაიგო, რაღაცა სხვას უნდა შეადარო. როგორ უნდა გავიგოთ, რა მდგომარეობაშია პოსტსაბჭოთა საქართველო, პირველი ყველაზე ადვილი გზა რომ შევადაროთ სხვა პოსტსაბჭოთა ან პოსტსოციალისტურ ქვეყნებს, სომხეთი, უკრაინა, ესტონეთი, ჩეხეთი, ხო? და მეორე და უფრო ღრმა შესაძლებლობაა, რომ შევადაროთ პირველ რესპუბლიკას, იმიტომ რომ ჩვენ აღმოვაჩენთ საოცარ მსგავსებებს და განსხვავებებს, უღონდ ყველა განსხვავება, თითქმის ყველა განსხვავება არის ჩვენი, ანუ პოსტსაბჭოთა ადამიანებისთვის სამწუხარო, იმიტომ რომ ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ პირველი რესპუბლიკა მისი პოლიტიკური კლასი იქნებოდა ეს თუ აქტიური საზოგადოება შეუდარებლად უკეთესად იყო მზად დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის, ვიდრე ჩვენ. ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც. მე მაქვს ამისი ახსნა არის შემდეგი ალბათ ერთ-ერთი რომ მეფის რუსეთი მიუხედავად იმისა, რომ იყო ცუდი ქვეყანა და საქართველოს ის ძალიან ცუდი ქვეყანა, მაინც შეუდარებლად უფრო კარგი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირთან შედარებით. ამიტომაც იქ ადამიანები ბევრად უკეთესად მოემზადნენ დამოუკიდებლობისათვის, ვიდრე ჩვენ საბჭოთა კავშირში. ეს იქნება ერთი, ხო? და შეგვიძლია ამაზე კიდე გავაგრძელოთ საუბარი. აი ეს ძალიან საინტერესოა, რომ აი მაშინ უფრო ვიყავით მზად უფრო დამოუკიდებლობისთვის, ანუ უფრო მეტი თვითრწმენა გქონდა. ხო, იმიტომ რომ ეხლა თითქოს აი ხშირად მოისმენთ, რომ ეხლა ჩვენ მაინც დავთვალთ დამოუკიდებლები ვერ ვიქნებით, აი რუსეთისგან მაინც ვერ დავიძვრენთ თავს და ასე შემდეგ. ეთანხმებით ბექას გიგას მოსაზრებას? განვავრცობ კიდე ამას. განვავრცოთ. ეხლა ვილაპარაკოთ, ხო, რა გქონდა მაშინ, რა გამოგვარჩევდა, თუნდაც იმის გამო, რომ დე იურეთ გწნეს, ხო? ეს მხოლოდ ამ სივრცეში იყო 6 ქვეყანა, ხო? თუ არ ვცდები და ბალტიისპირეთის ქვეყნებთან ერთად ჩვენ გვწნეს დე იურეთ. და ეს იყო წინ გადადგმული. მცირე პასაჟს გავაკეთებდი, თუ რამდენად ლოგიკურად მივიდა ქართული საზოგადოება დამოუკიდებლობამდე, ანუ რა განაპირობებდა ამ მზაობას. პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ აღმოსავლეთით ვიყავით მაშინდელი მსოფლიოსთვის, საქართველოში დამწერლობა იყო მინიმუმ მე-5 საუკუნიდან, ქრისტიანული კულტურა ამ ორიენტალიზმთან რაღაც გარკვეულ ბარიერებს სვამდა და 1860-იანი წლებიდან უკვე როცა ურბანიზაცია ხდება, ხალხი ჩამოდის ქალაქში, გურული ხდება კახელს, რაღაცა ერის შედუღაბება იწყება ეს პროცესი და რაც თავარია, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, ხო, რომელიც უკვე რომელსაც განათლება შეაქვს მასაში. და ეს ხალხი უბრალოდ საშუალო აზნაურობა, უფრო დაბალი ფენებით, კიდევ უფრო მეტად თავადაზნაურობა მიდის დასავლეთში განათლების მისაღებად, ხო? და არა მარტო დასავლეთში, ამ შემთხვევაში როცა საუბრობ დასავლეთზე, ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ რუსეთის იმპერიაც, იმიტომ რომ ძალიან შთამბეჭდავი იყო მინადორა ორჯონიკიძის ისტორიას კითხულობდი და ესე დაამთავრა სკოლა, სად იყო ისა, ცნობილი ადგილია ჩემი ცოლის დაქალებში, სოფელი ღორეშაში. ხო, ღორეშაში. სერგო ორჯონიკიძის ღორეშაში დაამთავრა სკოლა და წავიდა ჟენევაში სასწავლებლად. აი ძალიან უცებ წარმოუდგენელი იყო. იცი, მართლა საბჭოთა დრო წარმოუდგენლად გახადა ეს და ეს ძალიან შთამბეჭდავი იყო და მინადორა ქალი, რომელიც იყო პარლამენტში, ხო, ისევე როგორც ქალის უფლებები, ანუ ქალის ხმის უფლება ჰქონდათ. ჟორდანიას მეუღლეს ჰქონდა სორბონა დამთავრებული, კატო მიქელაძე, რომელიც პირველი ფემინისტი ქალი იყო, იმას ბრიუსელის უნივერსიტეტი ჰქონდა დამთავრებული. მაგრამ აი ღორეშიდან პირდაპირ ჟენევა მართლა ძალიან შთამბეჭდავი იყო. ხო, ბოდიში გადაგიყვანე. და ესე იგი ეს ხალხი იყო
ვესტერნიზებული, ასე რომ ვთქვათ, მოდერნიზებული და უნდა ვიგულისხმოთ, რომ მათი სამოქმედო სივრცე, რაც გიგამ აღნიშნა. აი ეს ქალების ფოტო მიყვარს ხოთა შორის ძალიან. გიგამ აღნიშნა, რომ რუსეთის იმპერია შეიძლება ვთქვათ, არ იყო საუკეთესო დასავლური სახელმწიფო, მაგრამ ის იყო დასავლური სახელმწიფო, შეიძლება ჩამორჩენილი. იქ იყო სამართალი, მაგალითად, შეიძლება კანონი ყოფილიყო უსამართლო, მაგრამ ამ კანონის ფარგლებში შეიძლება პროცესი მოგეგო ხელისუფლებისთვის იგივე, ხო? განათლების სისტემა იყო დასავლური. კი ბატონო, გეოპოლიტიკურათაც რუსეთი დასავლეთთან კრავდა ალიანსებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ხალხი ამ სივრცეში გაიზარდა და პირველი რესპუბლიკა იყო რისი ნაყოფი, რომ ყველამ ამან პოლიტიკოსებმა, ამ ვესტერნიზებულმა და განათლება მიღებულებმა გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ დემოკრატიული რესპუბლიკა. ჩამოვიდნენ და დააფუძნეს. მათ გარდა იყო კულტურისა და ხელოვნების მუშაკები, ხო, რაღაც იაკობ ნიკოლაძე თუ გუდიაშვილი თუ გაბაშვილი თუ სხვადასხვა, ხო? იგივე ჯარი ოფიცრობა და გენერლობა, რომელსაც პირველი მსოფლიო ომი ჰქონდა გამოვლილი, ესე იგი შეიკრიბა რაღაც საუკეთესო ნაღები საზოგადოება და მათ თქვეს, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო და რაც მათ გააკეთეს, აი ვთქვათ ეს დამოუკიდებლობის აღიარება კონსტიტუცია, ამაზე ბევრია საუბარი, მაგრამ სადაც გვაქვს ერთი დიდი ხვრელი მაგალითად, ხო? ეს არის პირველი რესპუბლიკის განათლების სისტემა. არქივში არის 1500-ზე მეტი საქმე. ერთი სერიოზული ნაშრომი არ არის დაწერილი ამაზე, მაგრამ სტატისტიკურად რაც ვიცით, ამ სამი ძალიან გაჭირვებული წლის განმავლობაში ასეულობით სკოლა იხსნებოდა და გეგმა იყო, რომ 20 წლების განმავლობაში უნდა აღმოფხრათ წერა-კითხვის უცოდირობა. მაშინ შევიდა ილია ჭავჭავაძე თუ სხვა ესე იგი კლასიკოსები სასკოლო სახელმძღვანელოებში, ჯავახიშვილს დაევალა, ივანე ჯავახიშვილს დაევალა სკოლის კურიკულუმის მომზადება, იქმნებოდა სამეცნიერო ტერმინოლოგია ქართულად, გაიხსნა უნივერსიტეტი, ну, რაც თავარი ეს უნივერსიტეტი ხო მეცნიერების ნაკრები იყო, ხო, რომლებიც სხვადასხვა დასავლური თუ რუსული უნივერსიტეტებიდან ჩამოვიდნენ, ხო? და რატო განგვასხვავებს, რატო განსხვავდებით იმ პერიოდისაგან დღეს? რომ მთავარი რაც 21 წელს საბჭოთა ოკუპაციამ წაგვართვა, ეს იყო არა მიწა, დროშა და სხვა, ეს ყველაფერი უნიშნულოვანესია, რა თქმა უნდა, მაგრამ მთავარი არის ის, რომ ეს ხალხი, ეს ელიტა გაანადგურა, ეს წაგვართვა. ანუ ზოგი ფიზიკურად გააძევა 21 წელს, 24 წელს და შემდეგ 26-28 წლებში გაანადგურა, ხო? და ჩვენ ვართ კლასიკურად პოსტსაბჭოთა საზოგადოება, ანუ ბმა იმ პერიოდთან, ინტელექტუალური ბმა მთლად ვეღარ გვაქვს, განსხვავებით ბალტიისპირეთისგან, თქვათ. ხო, აი ჩართოთ ალეკო მიქაბერიძე ჩართოთ, მაინც დიდი მეცნიერია და არ ვალოდინოთ, ეს გველოდება. ალეკო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მართლა ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენი სტუმრობა, ჩემს გადაცემაში. იმედია საქართველოში ჩამოხვალ და სტუდიაშიც მოგვიწევთ. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ ალეკო არის პრინციპში ყველაზე ცნობილი ქართველი ისტორიკოსი მსოფლიოში, ნაპოლეონის მცოდნე, რომლის წიგნებიც კემბრიჯსა და ოქსფორდის გამომცემლობაში იბეჭდება და ითარგმნება რამდენიმე ენაზე. ასეთი ვარსკვლავი ყავს და ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენი მაყურებელიც მას გაიცნობს. ალეკო, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ეს ამ თემაში მინდა რომ ერთ დისკუსია გქონდეს და ამის საშუალება გვექნება. იმედია რომ აი ამ თემაზე ხარ რასაც გვისმენდით, ხო, იმედია ქონდა შესაძლებლობა, რომ აი გიგაც და ამბობენ, რომ აი საქართველოს მაშინ უფრო იყო მზად დამოუკიდებლობისთვის, ცოტა უფრო კარგი საზოგადოება ვიყავით. ეთანხმებით ამ მოსაზრებას, ბექას და გიგას ამ მოსაზრებას? დიახ, ვეთანხმები და ბექასთან ამაზე მქონდა ადრეც საუბარი. ბევრის მხრივ, ჩვენ ბევრად უფრო მზად ვიყავით 18 წელს, ვიდრე 90-ში ან თუნდაც ეხლაც და გარკვეულწილად ერთ-ერთი ალბათ მომენტი არის სწორედ ის, რასაც ბექამ გაუსვა ხაზი. ინტელექტუალური არ მინდა ვთქვა ელიტა, იმიტომ როგორც წესი, როდესაც ელიტაზე საუბარი რაღაც კონკრეტული კონცეფცია წარმოიქმნება ადამიანის წარმოადგენაში. მაგრამ ჩვენთან რაღაცა ელიტა საბჭოთა პერიოდში და მე პოსტსაბჭოთა პერიოდში ცოტა ვაკესთან უფრო ასოცირდებოდა ვიდრე ინტელექტუალურ ელიტასთან. მართლა ესე იყო, ხო, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვამბობ. დიახ, აი სწორედ ან თუნდაც თქვენს მიერ მოყვანილი მაგალითი, როდესაც
სოფელში გაზრდილმა ქალბატონმა შეძლო ევროპაში წასვლა, მიიღება განათლების და დაბრუნება, ისიც ხომ ელიტის ამ ინტელექტუალური ელიტის წარმომადგენელი არის, რომელიც არ უნდა იქნას გაგებული ამ უარყოფით ასეთი ელიტარო. და ჩვენ 18 წლისათვის ჩვენ გვყავდა ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფენა, თუნდაც წერა-კითხვის გამავრცელების საზოგადოების მონაწილეებიდან გამომდინარე მე მგონი ახლა ძალიან პოპულარულია ამ გვარების ძიება ამ სიებში, რომ ნახოს ოჯახის წარმომადგენელს მონაწილეობა ჰქონდა თუ არა მიღებული და მეც და ჩემს მეგობარს ჰქონდა სიამოვნება აღმოგვეჩინა ხო ოჯახის წევრებმა, რომელსაც მიიღოთ მონაწილეობა ამაში. აი მსგავსი მიდგომა მაგალითად მე არ მეგულება უკანასკნელიო 10 წლების განმავლობაში, ხო, ამ წერა-კითხვის გამავრცელების საზოგადოების კონცეფციიდან, მიდგომიდან ზოგადად რამხელა როლი ითამაშა მამან. ან თუნდაც განათლების სისტემა, რომელსაც ბექამ აღნიშნა, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ ისტორიაზე, როგორც მნიშვნელოვან ფაქტორზე ერის ჩამოყალიბებაში, ან გააზრებაში ერის თუ რას წარმოადგენს ეს. მაგალითად, ახლა მე უკვე თქვენ ახსენეთ, რომ მე 20 წელი ამერიკაში მოღვაწეობდა, ამერიკის ისტორიული სკოლა საკმაოდ ძლიერია, მაგრამ აქაც კი მაგალითად დღემდე მიმდინარეობს გაძურვებული ესეთი ძვინვარეო კონფლიქტი ისტორიის გააზრებაზე. თუ რას მგულისხმობ მაგალითად ამერიკის სამოქალაქო ომი, ხო, რომელიც 150 წლის წინ მოხდა, მაგრამ დღემდე აქვს გაორება თუ რა იყო ის ომი, რის შესახებ არის და ამას აქვს კონკრეტული და ძალიან მნიშვნელოვანი ზეგავლენა ყოველდღიური ცხოვრებისათვის. მე ხო სამხრეთში ვცხოვრობ, მაგალითად ლუიზიანის შტატში, რომელსაც ხედავ შენ ამ ისტორიას, რომ რამდენად ზეგავლენა აქვს და ის ფაქტი, რომ აი აქ ეს პროცესი მიმდინარეობს ამ ისტორიის განახლების, შესწავლის, გააზრების და შემდეგ კიდევ გააზრების, იმიტომ რომ ისტორია სწორედ ამას მოიცავს, ხო, ყოველ თაობას. ჩვენთან ეს არასოდეს არ ხდებოდა. ჩვენთან მხოლოდ რაღაცა მითებით უნდა გვეცხოვრა, რაღაცა წარსულით, რომელიც იყო ძალიან დიდი და ასე შემდეგ. ანუ კრიტიკული მიდგომა, დისკუსიები, კონკრეტულ რაც თუნდაც ხო, თქვა სამოქალაქო ომი ახსენეთ, ჩვენც გქონდა უამრავი თემა ისტორიაში, რომელზეც შეიძლებოდა დისკუსია, ეს თითქოს დახურული იყო. ახლა ამ 18-21 წელზე არათუ დისკუსია არ იმართებოდა, რაღაცა თემა ამოვარდნილი იყო ჩვენი ცხოვრებიდან, ხო, ჩვენი სასწავლო პროგრამიდანაც ამოვარდნილი იყო, როცა მე ვსწავლობდი და ამიტომ ეხლა პირადად მეც ძალიან მინდა რომ აი ამას ხელი შეუწყო, მე რაც შემიძლია იქიდან გამომდინარე და რატო არის ეს მნიშვნელოვანი? აი რატომ? აი ჩვენნაირი ქვეყნისთვის მით უმეტეს, ახლა ამერიკაზე ვლაპარაკობ და ჩვენნაირი ქვეყნისთვის, რომელიც თავის თავს ეძებს, ხო? როგორც სახელმწიფო თავის როლს ეძებს, თავის ძალებს სინჯავს, აი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ წარსულის გარეშე შეუძლებელია აწყოს გაგება და აწყოს გარეშე როგორ შექმნით თქვა მომავალს, ხო? ჩემი მიდგომა ეს არის და სწორედ სტუდენტებთან ურთიერთობაში ამით ვუდგები, რომ წარსული გვაძლევს საშუალებას გავიგოთ სადა ვართ ჩვენ, რატო ვართ აქ, პრობლემები, რომელიც ჩვენს წინას დგას, ყველაფერი წარსულიდან მოდის. შეუძლებელია, რომ ამ პრობლემების გადაჭრიმის, გააზრების გარეშე თუ რა წარმოქმნა ეს პრობლემები, რა პირობებმა ან რა ფაქტორებმა განაპირობეს ამ პრობლემების განვითარება. ამიტომ წარსული აუცილებელი არის. მithom ჩვენ არ საუბრობთ, ხო, თქვა დავით აღმაშენებლის პერიოდის შესწავლაზე, რაც თავის მხრივ მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენ ვამბობ აი 100 წლის წინ მოხდა რამე. თუმცა როცა პირველ დამოუკიდებელ რესპუბლიკაზე ვლაპარაკობთ, ხო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. დიახ, ანუ ეს ისეთი არის, რომ ეს მოხდა ფაქტურად ისტორიული თვალსაზრისით გუშინ, ხო? ჯერ კიდევ ცოცხალი არის თაობა, ხშირ შემთხვევაში, რომელიც მოესწრო ამ მოვლენებს. ამიტომ ამის გააზრება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენ სახელმწიფოების შექმნისათვის. მით უმეტეს, რომ ჩვენ საუბრობთ პერიოდზე, რომელიც მალევე დასრულდა და შეიცვალა ისეთი 70 წლიანი ხო პერიოდი, რომელმაც დაღი დაასვა ჩვენ საზოგადოებას, სახელმწიფოებასაც. სულ სხვა რომ არაფერი, აი ბატონ ბეკერს მიერ ნახსენები ინტელექტუალური ელიტის ხო გაწყვეტით ან განდევნით რომ და რა თქმა უნდა იმითაც რომ აი საბჭოთა პერიოდის განმავლობაში ხდება ისტორიის ფალსიფიკაცია სხვა მეთოდებით არ არის საჭირო თქვა ისტორიული ფაქტების სრულად გამოიგონო ხომ შეიძლება ინტერპრეტაცია შეუცვალო ინტერპრეტაცია რასაკვირველია და ამ ინტერპრეტაციით შექმნა სულსხვანაირი შთაბეჭდილება, ჩამოყალიბდა სულსხვანაირი მსოფლმხედველობა
საზოგადოებაში, რომელიც შემდეგ უკვე თავისთავად გადადის თავიდან თაობაში, ვინაიდან ფაქტურად ის სოფხედველობა ან ის მოგონილი ინტერპრეტაცია, ასე რომ ვთქვათ, შეცვლის რეალობას. ეხლა მე ნაპოლეონი ვარ დაკავებული და ნაპოლეონის ვითარებაში ჩვენ ამას ვხედავთ, მაგალითად ნაპოლეონის წმინდა ელენეს კუნძულზე როცა არის, ფაქტურად იგონებს ისტორიას, თავის ისტორიას ახლიდან იგონებს და ჩვენ ვხედავთ ნაპოლეონის გარდაცვალების მერე ამ მის მიერ გამოგონილი ისტორია, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ ნაპოლეონის ლეგენდას, ის ცვლის რეალობას ადამიანის ხალხის წარმოდგენაში. ჩვენს შემთხვევაშიც მასეთი მსგავსი რამ მოხდა, ხო, საბჭოთა პერიოდში, როდესაც შეიცვალა ისტორიის ინტერპრეტაცია, შეიცვალა ისტორიის მიწოდება და დღემდე ხვდება მაგალითად შემთხვევები, როდესაც ხალხი ამბობს, რომ აი ჯორდანია მოღალატეა, ხო? რომ აი დემოკრატიულმა ხელისუფლებამ გაყვიდა, ჩვენ არაფერი არ გააკეთეს და ფაქტურად ხელები აწიეს და ჩაბარდნენ. ბეკამ ამაზე უფრო მეც ისაუბრეს, მაგრამ ეს ხომ არ შეესაბამება რეალობას. აი რა არის, რა უნდა ვიცოდეთ ამ 18-21 წლებზე, ისეთი რაც დღეს ჩვენ დაგვეხმარება, თუნდაც აი ჩვენი როლის გააზრებაში და ჩვენი აი მომავალზე რომ ვიფიქროთ, რა ტიპის სახელმწიფო შეიძლება შედგეს ჩვენგან, ხო, რა გამოცდილება გვაქვს, გადაჭრილი ფესვები გვაქვს, მაგრამ ის ფესვები ხო მაინც არის. ცნობილი გერმანელი ისტორიკოსია ლეოპოლდ ფონ რანკე, ხო? და რანკეს აქვს ძალიან საინტერესო ნაშრომი ისტორიის ფილოსოფიაზე. და იქ აქვს ერთ-ერთი წინადადება, რომელშიც ამბობს, რომ ისტორია უნდა მივაწოდოთ ისე, როგორც ის იყო. ამიტომ ჩვენი მიდგომაც ბეკას მე კარგად ვიცნობდა მის ნაშრომსაც ვადევნებ თვალს და ერთი სული მაქვს, როდესაც დაასრულებს ამ ახალ ნაშრომს. სწორედ ამ ახალ ისტორიის კვლევაში ჩვენ უნდა მივუდგეთ სწორედ ასე. აღწეროთ ისტორია ისე, როგორც ის იყო. თავისი კარგი მხარითაც და ბევრი უარყოფითი მხარითაც, ხო? დემოკრატიულ რესპუბლიკას ჰქონდა თავისი დადებითი მხარე, ჰქონდა თავისი პრობლემებიც, უარყოფითი მხარით შეიძლება ვთქვათ, წამოვჭრათ, მაგრამ უნდა აღწეროთ ის, როგორც ის იყო. ისტორიას არ ჭირდება შელამაზება, ასე რომ ვთქვათ. ხალხმა უნდა იცოდეს ეს წარსული, ვინაიდან სწორედ აი ისტორიული წარსულის მრავალფეროვნებით, ამ სირთულეებით ახსოვს ისტორიის გაგებით შეძლებ ჩვენ აწყოს გაგებას და შემდეგ უკვე სამომავლოდ შესაბამისი გეგმების შექმნას. ალეკო, მაინტერესებს ჩვენ ვილაპარაკებთ ახლა ბექასთან ერთად უკვე შიდა მეტნაკლებად შევეხეთ ერთ გადაცემაში შეუძლებელია ყველაფერზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა გარე ფაქტორები, ხო, საბოლოო ჯამში გარე ფაქტორები წყვეტს ჩვენაირი პატარა ქვეყნების ბედს. აი, როგორ ფიქრობთ ამ თემაზე, როცა გიფიქრიათ, იყო თუ არა თეორიული შანსი, შეიძლებოდა თუ არა გარე ფაქტორები ისე დამთხეოდა ერთმანეთს, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა შეგვენარჩუნებოდა დე იურე დამოუკიდებლობა, რომელიც აღიარებული ვიყავით დე იურე, თქონდა გერმანიის დიდი მხარდაჭერა, ამაზე კიდევ ვილაპარაკებთ, მით უმეტეს გიორგი ასტამაძე ჩაგვერთვება, რომელიც ზუსტად ამ გერმანია საქართველოს ძალიან საინტერესო ურთიერთობებზე მუშაობს და რომლის შესახებ ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით. აი, როგორ ფიქრობთ, რა იყო თეორიული შანსი თუ განწირულები ვიყავით მაინც? ძალიან რთული საკითხი არის და მტკივნეული. მე და ბეკას ჰქონდა მიმოწერა, მე მგონი გასულ კვირას ხომ ბეკა, როდესაც ერთ-ერთ თავს წიგნის თავს მიზიარებდა, რომელშიც განხილული აქვს ძალიან საინტერესოდ ბრიტანული ხელისუფლების შიგნით მიმდინარე მოლაპარაკებები და მართლაც რომ აი ვერ წაიკითხავ ამ მის თავს ისე რომ აი ემოციით ახსოვსი არ იყო, ვინაიდან ხედავ ჩვენ თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო, თქვა ჩვენს დამოუკიდებლობის შენარჩუნებაში, აი თუნდაც იგივე ბრიტანეთის პოზიციას, ხო? მაშინ როდესაც ყავდა ვორდროპი, ხო, ერთ მხარეს, მეორე მხარეს იყო სულ სხვა წინააღმდეგობა, იგივე ჩერჩილის, ხო? ახსენოთ ჩერჩილი მაინც საინტერესოა. დიახ. მე მგონი დიდი იმედი მაქვს, მე ბეკა ახსენებს ვილსონის და მილნის სახელებს. მაგრამ ძალიან გარე ფაქტორების მნიშვნელობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუნდაც იმით დავიწყოთ, რომ არის ცნობილი გამოთქვა, მე მგონი კაპლანის, რომ გეოგრაფია წყევლა არის. ხო, ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობის გამომდინარე, ჩვენ ისეთ ვითარებაში ვართ, რომელიც ბევრად უფრო გაგვირთულა და მომავალშიც გაგვირთულებს, თქვა, არსებობას, ხო? ჩვენ გარშემორტყმულები ვართ ჩვენ ისეთ ქვეყნებით, რომელსაც აქვს ისტორიული მიდრეკილება, თქვა, კავკასიაში ზეგავლენის გავრცელებისა და რომელსაც ნამდვილად არ სურთ ამ რეგიონის მიტოვება.
ასე რომ როგორც არ უნდა რა ხელისუფლებაც არ უნდა იყოს აქ რეალობა არის რომ გეოგრაფია ამას განაპირობებს მეორე მხრივ ასეც უნდა აღნიშნოთ თქვა დიდ ქვეყნებთან ურთიერთობა ხომ საქართველოს დამოუკიდებლობა 1919-18 წლებში როგორც გიორგი ასტამაძე მე მგონი ისაუბრებს დიდად დამოუკიდებელი იყო სწორედ ურთიერთობაზე გერმანიასთან შემდეგ უკვე აი ბეკად მუშაობს ბრიტანეთთან მიმართებით რამდენად დიდ როლს ითამაშებდა ბრიტანეთის ხელისუფლებას რომ ხარი დაეჭირა დამოუკიდებლობისათვის როგორც ჩვენ ამას ვიმედოვნებდით ასე რომ კი თეორიული შანსია იყო რა თქმა უნდა მაგრამ რეალობა უფრო ბევრად უფრო პროზაული გამოდგა და უფრო მკაცრი აი დღევანდელ დღეზე თუ გიფიქრიათ რომ შეიძლება კიდე დავდგეთ ხო ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე სხვათა შორის განსაკუთრებით აი კორონავირუსის შემდეგ გაჩნდა ბევრი რამე შეიძლება შეიცვალოს ჯერ არ ვიცით ხო აი მსოფლიო წესრიგში რაღაცა კორექტივები შეიძლება შევიდეს და აი ფიქრობთ თუ არა ეხლა რასაკვირველია ის ისტორია არ მეორდება ავტორიტარიზმებმაც იცვალა ბუნება აბსოლუტურად თანამედროვე ავტორიტარიზმი განსხვავდება 20-იანი 40-იანი წლების ევროპული ავტორიტარიზმებისგან მაგრამ დარჩა შინაარსი იგივე დარჩა რა შეიძლება თუ არა დღეს ჩვენ ვიყოთ იგივე რუსეთის მხრიდან ამ ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე ვართ ჩვენ დიდი ზეწოლის წინაშე და ეს შეცვლილი სიტუაცია დღეს რაც ხდება აი ვის სასარგებლოდ ითამაშებს ცოტა ძნელია ჯერ თქმა მაგრამ მაინც აი როგორ უყურებთ ამ სიტუაციას ალბათ ნადრევი არის მაგას საუბარი და სიმართლე გითხრა ეხლა მე შეიძლება მიფიქრი ამაზე ბევრი მაგრამ ჩემს კომპეტენციას როგორც ისტორიკოს ამას ცოტა ცდება არ ვიცი ალბათ ბეკას უფრო ექნება ამაზე უფრო კარგი პასუხი თქვენი აზრი მაინტერესებს აი სუბიექტური აი ხო მესმის რომ ხა ამას ვერ დავამტკიცებთ მაგრამ აი ამ საფრთხეს ეგზისტენციალურ საფრთხეს ჩვენი დამოუკიდებლობა დამოუკიდებლობაში გულისხმობ რომ ჩვენ ვიყოთ ევროპული ქვეყანა ხო ევროპული ღირებულებების ქვეყანა თავისუფალი სასამართლოთი თავისუფალი მედიით ადამიანის უფლებების დაცვით და ასე შემდეგ და არა რუსეთის მახიჯი ანარეკლი ეხლა არის აი ბრძოლა ამათ შორის და არა თქვა ფორმალურად დამოუკიდებლობის დაკარგვაში ხო მე სიმართლე გითხრა ამას ვერ ხედავ თქვა საშიშროებას როგორც ასეც ახლა შეგააჩნია ევროპულ გამოცდილებაში რას გულისხმობ დიდი განსხვავება არის მაგალითად უნგრეთის გამოცდილებას როგორც ორბანის ხელისუფლების ქვეშ არის და თქვა დასავლეთ ევროპის მხრიდან ჰოლანდიის ან ბელგიის გამოცდილებას შორის ორბანის გამოცდილება არ გვინდა ცალსახად ამიტომ მე პირადად არ მესახება თქვა როგორც ეგზისტენციალური საფრთხე არა არის სწორედ ამ ხრივ არის მნიშვნელოვანი იმის გაგება თუ როგორი სახელმწიფოს აშენება გვინდა ჩვენ ბევრი რამ მაგალითად პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუციაში ბევრად უფრო პროგრესული იყო და ბევრად უფრო საინტერესო ვიდრე თქვა ჩვენს კონსტიტუციაში ახალაც არის აი რამდენად შეგვიძლია ჩვენ გავიზიაროთ ან შევისწავლოთ ან გავითვალისწინოთ ის გამოცდილება რაც პირველ დემოკრატიულ რესპუბლიკას ჰქონდა მაგ თუნდაც ეკლესიასთან მიმართებით თუნდაც ქალთა უფლებების მიმართებით თუნდაც სოციო-ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით ხო აი რამდენად შეიძლება იმ ვითარების შესწავლა და გათვალისწინება დღევანდელობისათვის კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ალეკო რომ ჩვენთან იყავით და მე იმედი მაქვს რომ კიდე არაერთხელ იქნებით ჩემი სტუმარი და კიდე ერთხელ სიამაყით წარგადგენთ ქართველი მაყურებლის წინაშე ჩვენ ძალიან გამოჩენილ ისტორიკოს, ნაპოლეონის სპეციალისტს და არ ვიცი, ალბათ შეიძლება იყოს როცა ნაპოლეონზე დავილაპარაკოთ რაღაცა კონტექსტში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ალექსანდრე მიქაბერიძე, სტივენ ჯონსი გველოდება საქართველოს თანამედროვე ისტორიის ყველაზე ცნობილი მკვლევარი და მოგვიანებით მიუბრუნდებით მას და აი ეს კითხვა მინდა გადავიდეთ საერთაშორისო კონტექსტზე. ბექა, როგორ ფიქრობ, იყო შანსი, აი რა იყო ის რაც გვეხმარებოდა მაშინ და რაც ჩვენ წინააღმდეგ მუშაობდა და იყო თუ არა შანსი რომ გამძრალიყავით? ძალიან გლობალურ სურათს უნდა შევხედოთ ახლა ჩვენ, თუმცა როგორ ჩამოყალიბდა ეს რესპუბლიკა, ხო? არის ესეთი ამერიკელი ისტორიკოსი ჯეი ვინტერი, რომელმაც მშვენიერი კონცეფცია დადო, რომ პირველი მსოფლიო ომი და საქართველოს პირველი მსოფლიო ომის დროს იშვა, ხო? იყოფა ორ ნაწილად, ანუ
იქ შევიდნენ იმპერიები 1914 წელს და ებრძოლდნენ ერთმანეთს, მაგრამ 17 წლისთვის, 1917 წლისთვის იმდენად დაიღალნენ, რომ ყველა რესურსის ჩართვა მოუწიათ შიგნით. ანუ იქ თქვათ ბრიტანელებს მოუწიათ, ზელანდიელების, ავსტრალიელების, კანადელების სხვადასხვა ჩართვა. რუსეთმა ამას ვერ გაუძლო და დამარცხდა, გერმანიამ ვერ გაუძლო დამარცხდა. ანუ ვინც წააგო მსოფლიო ომის საბოლოო ჯამში, წააგო არა ბრძოლის ველზე, არამედ შიგნით, სახლში, ხო? და ამ დროს ხდება დიდი კატაკლიზმები და იწყება თვითგამორკვევა, ხო? ანუ ამ დაძაბულობის შედეგად იმპერიების შიგნით იფეთქა ისეთმა იმპულსებმა, როგორც არის ეროვნული უბლებები, სოციალური უფლებები, გენდერული უფლებები, სხვა და სხვა, ხო? და აი ამ ფონზე შეყანყალდნენ ეს იმპერიები და ზოგიერთი მათგანი ჩამოიშალა. ერთ-ერთი იყო რუსეთის იმპერია. და ამ ნანგრევებზე წარმოიქმნა საქართველო და უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესე იგი რუსეთის იმპერია შედარებით უფრო თავისუფალი სივრცე იყო განსხვავებით საბჭოთა კავშირისგან. და აი აქ შეიქმნა დემოკრატიული რესპუბლიკა, იმიტომ რომ ხალხის საზოგადოება ეს მზად იყო ეს ზედაფენა, ანუ ეს განათლებული ხალხი ამ დამოუკიდებლობისთვის, ხო? და შემდეგ დაიწყეს იმის ძიება, რომ რა კომბინაციაში შეიძლება ჩავжდეთ, ხო? იმიტომ რომ ჩრდილოეთიდან ყავს საბჭოთა რუსეთი, დენიკინის რუსეთი, სამხრეთიდან ოსმალეთის იმპერია, შემდეგ ათათურქი და ვერ გაუმკლავდები ამას მარტო, რაღაც კომპოზიციაში უნდა ჩავжდე. პირველი კომპოზიცია იყო და ამაზე გიორგი ასტამაძე ისაუბრებს კარგად, რომ გერმანიას ჰქონდა პოლიტიკა სვლა დრაგნახ ოსტენ ესე ერქვა, სვლა აღმოსავლეთისკენ და საქართველოს ჰქონდა ძალიან სერიოზული არსებითი როლი. გერმანია დამარცხდა. შემდეგ ახალი ფუნქცია მოძებნა საქართველომ, როდესაც ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა კერზონმა სპარსეთთან გააფორმა ხელშეკრულება პროტექტორატის, მანამდე ჩრდილო სპარსეთი რუსეთის გავლენის ზონა იყო და კერზონს უნდოდა მთელი სპარსეთი და რუსეთი უნდა გავაჩეროთ კავკასიის ქედზე. რადგან გეოგრაფიულად ასე არის მომგებიანი და გარდა ამისა ძალიან საინტერესოა და ეს ქართული ისტორიოგრაფიაში არც არის ცნობილი. კერზონი პიროვნულად სამჯერ იყო საქართველოში ნამყოფი ახალგაზრდობაში, ხო? ფეხით ჰქონდა შემოვლილი დარიალიდან სომხეთამდე, ბათუმიდან ბაქომდე მთელი ტერიტორია და ამაზე წერდა ბევრს, იცნობდა და პიროვნულად უყვარდა კიდეც ქართველები. ხო, პიროვნული ფაქტორები ყოველთვის დიდ როლს თამაშობს ხოლმე საერთაშორისო პოლიტიკაში, ხო? და მეორე ფლანგი იყო ბრიტანეთის სამხედრო სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო, რომელიც ამბობდა, ჩერჩილი იყო მინისტრი და ეს კაცი ამბობდა, რომ რუსეთი ყოველთვის ფლობდა ამ ტერიტორიებს, ჩვენ აქ 150,000 კაცს ვერ გავაგზავნით, რომ დავიცვათ ეს რეგიონი, რუსეთში რაღაც მცირე არეულობა, ისინი დაალაგდებიან, წამოვლენ, დაიკავებენ ხელახლა ამ ტერიტორიას და 2 წელი რა იქნება ამ ტერიტორიაზე, ამის გამო რესურსები არ უნდა დავხარჯოთ და ეს იყო აი ძალიან ახლოს იყვნენ მხარეები გამარჯვებასთან, ხო? საბოლოო ჯამში ჩერჩილის მხარე მოიპოვა გამარჯვება და რაშიც კავკასიელები დავეხმარეთ. რომელიც ხო, ოლივერ უორდროპი, რომელიც აი აღწერს ძალიან საინტერესოა მის ჩამოსვლას 19 წელს როგორ ხვდება საქართველოს მოსახლეობა, როგორც არ ვიცი, ღმერთს, არ ვიცი, ხა ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ კადრები არის, ძალიან მცირე კადრი, მიუხედავად იმისა, რომ წესით ბევრი კადრი უნდა იყოს ამ ჩამოსვლიდან, მხოლოდ რამდენიმე პატარა ფრაგმენტი არის შემორჩენილი და ის სამწუხაროდ მე ავად გახდა, იზოლებული გახდა, რომ საქართველოდან წასულიყო ასეთი გულშემატკივარი არ ყოლია ხო საქართველოს უცხოელი და აი მას რო არ შექმნა ჯანმრთელობის პრობლემა ის რო დარჩენილიყო აი რამე შეიძლება და შეცვლილიყო ბევრი შემთხვევითი ფაქტორი არის აქ ხო ანუ იმიტომ რომ ის იყო ლობისტი ხო საგარეო საქმეთა სამინისტროს მთავარი ლობისტი იყო მაგრამ რამდენადაც მე ვიცი თვითონ შიგნით ბრიტანეთში ეს სერიოზულად მას არ აღიქვამდნენ ის ბევრად უფრო კარგი ლიტერატორი იყო ვიდრე ასე ვთქვათ ადმინისტრატორი უმაღლესი კომისარი იყო ხო კავკასიაში წარმოქმნილი ოფიციალური ხო მისი შეხედულებები სერიოზულად გადაწყვეტილების მიღების მიერ არ განიხილებულა მე კაცოთა ესე გიყურე ვერ დავეთანხმები გასაშენთოში იმიტომ რომ უშუალოდ აი პირველად ისე თქვა რაღაცა შეთქმულების თეორიები ქონდაო და რაღაცა რო უციტი რა ბოლოს რაღაცა ბიბლიიდან ციტატაო ჩაიქნია ხელი აღარ მინისტრი იყო თუ ვის უთხრა ეს ამბავი და მოკლედ იმის მერე აღარ მოусვენია მე კაცოთა სხვადასხვა მე ხარდი ვიღაცა ისტორიკოს ვეყარდობი ხო მიტრავოთ რეიფილს უწერია ეგ თუ არ ვცდები რეიფილს უწერია ხო
უთხელ მიიღო შენიშვნა კერძონისგან, მაგრამ მაგაზე ბევრი მადლობა აქვს მიღებული. საქმე ის იყო, რომ ბექას იწმინდეს არ შევეხოთ. უორდროპის სახით. 20 წლის იანვარში de facto აღიარებას სწორედ მისმა რეპორტერმა განაპირობა, რომ რაღაც მოდით სტივენ ჯონსი გველოდება ბექა ამას გავაგრძელებთ უბრალოდ არ მინდა რომ ვალოდინოთ. ბატონ სტივენ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან. ძალიან მიხარია რომ ჩემს გადაცემაში მონაწილეობას იღებთ. როგორ ბრძანდებით პირველ რიგში? დიდი მადლობა. ყველაფრისთვის და მეც სიამოვნებით მონაწილეობას ვღებულობ ამ გადაცემაში. ბატონ სტივენ, თქვენ გაქვთ ძალიან საინტერესო სტატია ბექამ გადმომიგზავნა სხვათა შორის, როდესაც ლაპარაკობთ საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზე პირველი რესპუბლიკის დროს და ეს მდგომარეობა საკმაოდ მძიმე იყო. ამ ეკონომიკურმა მდგომარეობა, ეს ეკონომიკური ფაქტორებიც იყო თუ არა ერთ-ერთი განმაპირობებელი ამ დამოუკიდებლობის დაკარგვისთვის, რამდენად კარგად უმკლავდებოდა მაშინდელი ხელისუფლება ამ პრობლემებს პირველ რიგში, რამე მცირე როლი მაინც ითამაშა თუ არა დამოუკიდებლობის დაკარგვაში? მცირე როლი არა, მთავარი როლი ითამაშა ჩემი აზრით. ეს იყო გადამსხვეთი ფაქტორი საქართველოს დამოუკიდებლობაში. რატომ? რატომ? იმიტომ ყველაფერი იყო დაკავშირებული ეკონომიკასთან. მაგალითად, მთავრობა ვერ აშენებდა თავის სახელმწიფოს, როგორც უნდა ყოფილიყოს, იმიტომ რესურსები არ ჰქონდა ამისთვის. ვერ შექმნა თავის დონეზე, ესე იგი, ჯარი მაგალითად. იმიტომ არ ჰქონდა რესურსები, ეკონომიკური რესურსები. მოსახლეობა ჰქონდა საკმარისი საჭმელი და ასე შემდეგ და ამიტომ ცოტა იმედი დაკარგეს რომ ესე იგი ამ მთავრობით შეიძლება რაღაცა მომავალი. ამიტომ ეს ეკონომიკა ყველაფერზე იმოქმედა. საქართველოსთვის ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა იყო ინფლაცია. ინფლაციის გამო ფაქტურად ზოგ რაიონებში ხალხი შიმშილობდა. მთელი მაგალითად ვაჭრობა სხვა სახელმწიფოებთან საზღვარგარეთ შეუძლებელი იყო ამ სიტუაციაში, როცა ინფლაცია ასეთ მაღალ დონეზე იყო. და თუ ვაჭრობა არ ასობობდა საქართველოსთვის, საგარეო ვაჭრობა მაგალითად ინგლისთან, ან გერმანიასთან, საქართველოს ჰქონდა მაგანიცი მაგალითად და ნავთობი და ასე შემდეგ ბაქოდან, მაგრამ ვერ გაყიდა ეს ყველაფერი, ვერ შექმნა რესურსები თავის სახელმწიფოსთვის, თავის დაცვისათვის. აი ეს იყო მთავარი პრობლემა ჩემი აზრით, არ მხოლოდ ჩემი აზრით, ახლა ვკითხულობდი სიტყვებს ნოე ხომერიკი იყო მიწის მინისტრი. და იმან თქვა, რომ ჩვენი ეკონომიკა ეს არის ეროვნული უსაფრთხოების მთავარი პრობლემა საქართველოში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს ამაზე ვსაუბრობდით, აი საერთაშორისო ფაქტორები შეიძლებოდა თუ არა ისე დამთხოვდა ერთმანეთს, რომ საქართველოს შეენარჩუნებინა დამოუკიდებლობა, აი ქონდა თუ არა შანსი თეორიული მაინც საქართველოს რომ თავი დაეცვა რუსეთის აგრესიისგან? ეს არის ჰიპოთეტიკური კითხვა, ძალიან ძნელი ამის პასუხი, მაგრამ ჩემი აზრით კი შეეძლო 3 წელზე მეტი თქვათ ასება საქართველოს. მაგრამ სხვადასხვა მიზეზის გამო, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო დასავლეთის თქვათ სიგრილე საქართველოსადმი ბოლოს და ბოლოს. საქართველო არ იყო დასავლეთისთვის თვითონ ნიშნულოვანი. საქართველო იყო ნაწილი სხვადასხვა მთავარი კითხვებისთვის ნაწილი. ხო, აი მაგალითად საქართველო რისთვის იყო ინგლისისთვის. აი როგორც ბეკა ამბობდა ახლა
ალბათ საქართველოს იყო რაც ბარიერი ინგლისისთვის, იმიტომ ბოლშევიზმის წინააღმდეგ, მაგრამ ეს იყო პრობლემა რუსეთთან, ვიდრე საქართველოს ბედი. ეს იმდენად არ აინტერესებდა ინგლისს. ესე იგი, საქართველო ყოველთვის იყო ინსტრუმენტი დასავლეთისთვის, ინგლისისთვის და გერმანიისთვისაც, სხვათა შორის. რა თქმა უნდა, დასავლეთი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ჩემი აზრით, საქართველოს მთავრობა ცოტა მიამიტი იყო იმ მხრივ, რომ ენდებოდა ბოლომდე დასავლეთის თქვათ დახმარება, მხარდაჭერა. უკაცრავად, უფრო რაციონალური რო ყოფილიყო და არა მიამიტი, რა უნდა გაეკეთებინა? ანუ რა იქნებოდა მასში რაციონალური გადაწყვეტილება? იცი ძალიან ძნელი სიტუაცია იყო საქართველოსთვის და არ ვიცი გამოსავალი რა იყო, მაგრამ საქართველოს მაინც გადაწყვიტა, მთავრობამ გადაწყვიტა მაისში 1920 წელს, მაისში და ესე იგი შეთანხმდა რუსეთთან გონდა ხელშეკრულება. მიხდა ალბათ რომ დასავლეთმა უკვე დაკარგა თავისი ძირითადი ინტერესი და აკომოდაცია, ესე იგი რაღაც შეთანხმება საჭირო იყო რუსეთთან. მაგრამ რა თქმა უნდა რუსეთი არ იყო სანდო სახელმწიფო, მაგრამ იმ მხრივ ალბათ საქართველო იმ დროს ეძებდა სხვა გამოსავალს, სხვა ურთიერთობა რუსეთთან. აგამოვიდა. მაგრამ უკვე ეთხოვოდა რომ დასავლეთი კი მეგობრულად ექსეოდა თქვათ, მაგრამ უკვე თავისი ინტერესები სხვა იყო. ეს საქართველოს შენარჩუნება იმ დროს. დღეს რა ანუ სიტუაცია რატომ არის განსხვავებული? სხვა საერთაშორისო წესრიგია, ცხადია, მაგრამ ეს კითხვა სხვებსაც დაუსვით. დღეს თუ აქვს საქართველოს ასევე ეგზისტენციალური პრობლემა შეინარჩუნოს, ეხლა დამოუკიდებლობას ვერ წაგვართმევენ ასე როგორც წაგვართვეს, მაგრამ მე ვგულისხმობ აქვს თუ არა საფრთხე საქართველოს, რომ არ იყოს რუსეთის რაღაც ანარეკლი, მახინჯი მსგავსება და არ იყოს დამოუკიდებელი დასავლური ტიპის ქვეყანა. არა, ახლა სულ სხვა სიტუაცია. საერთაშორისო ურთიერთობა სულ სხვა არის, ვიდრე იყო იმ დროს. პირველი რესპუბლიკის დროს მაგალითად არ იყო თქვათ, იყო ერობათა ლიგა, მაგრამ ამის გარდა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის დღეს არ არსებობდნენ, წარსულში. თანაც ახლა საქართველოს აქვს თავისი რესურსები, შეეძლო თქვათ სახელმწიფოს შენებლობა, ხო? მაშინ სულ სხვა იყო. ამიტომ რუსეთი ყოველთვის იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაგრამ საქართველოს არ არის თქვათ თავისი შესაძლებლობის გარეშე, არ არის თქვათ პასიური ქვეყანა. აქვს თავისი თქვათ ხერხები, შეეძლო თქვათ პარტნიორობა ამერიკასთან ან ევროკავშირთან. დღეს დასავლეთის ინტერესების გაცილებით ძლიერია, ხო, ეს არ არის ნაწილი. თანაც გაცილებით უფრო ძლიერია შიგნით, როგორც სახელმწიფო, როგორც ხალხი, რომელიც დემოკრატიას მხარს უჭერს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. საგარო პოლიტიკაში, რომ თვითონ სახელმწიფო ძლიერია. ეს საქართველოს ჯერჯერობით ალბათ ბოლომდე არ მიახსეა თავისი მიზანს იმ მხრივ, მაგრამ მაინც გაცილებით უფრო მხარეა და ძლიერი ვიდრე იყო. და თანაც ახლა შეუძლია, ესე იგი, როგორც უკვე გაკეთა ფაქტურად, როცა ახლა კარგი ურთიერთობა და ხელშეკრულებები აქვს ევროკავშირთან, ნატოსთან და ასე შემდეგ და ამ მხრივ უფრო ბალანსიური ვთქვათ თამაში თუ შეიძლება ამის თქმა შეუძლია ვიდრე პირველი რესპუბლიკის.
აი თქვენი აზრით მთავარი ბოლო კითხვა, მთავარი გაკვეთილი რა უნდა გადმოვიტანოთ პირველი რესპუბლიკის ისტორიიდან, რაც დღესაც გამოგვადგება, თუ შეიძლება იყოს ასეთი გაკვეთილი? ნუ გაკვეთილი ბევრი ალბათ, მაგრამ ერთ-ერთი გაკვეთილი ის არის, რომ ქართველებს უნდა შექმნათ თავიანთი მომავალი. არ უნდა იყვნენ დამოკიდებული თქვათ სხვა ქვეყნებზე. ნუ მესმის რომ საქართველოს სჭირდება ურთიერთობა სხვა ქვეყნებთან, განსაკუთრებით დასავლეთთან, მაგრამ ერთი შეცდომა მე მგონი პირველი რესპუბლიკის იყო ეს ერთადერთი ფოკუსი დასავლეთზე, როგორც თქვათ გადამრჩენელი ფაქტორი, ხო. და დღეს ხო, ესე ანუ ჩვენი მომავალი ჩვენ უნდა შევქმნათ. კი ბატონო სტივენ, ძალიან დიდი მადლობა, დიდი პატივია ჩემთვის თქვენი გადაცემაში მონაწილეობა, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, მადლობთ. დიდი მადლობა. აი რას ნიშნავს ჩვენ გავაგრძელებთ საერთაშორისო თემაზე ლაპარაკს აუცილებლად დაუბრუნდებით, მით უმეტეს გიორგი ასტამაძე გვეყოლება და გერმანია, ბრიტანეთი და გერმანიის ფაქტორებზე ვილაპარაკეთ. აი რას იშავს საქართველოს თვითონ უნდა შექმნას თავისი მომავალი, აი რასაც სტივენ ჯონსი გვეუბნება, თანამედროვე საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მცოდნე. მე რაღაცას ვიტყვი, შენ ახსენე პოლიტიკური მითებზე ლაპარაკე, ისტორია, როგორ ასე ვთქვათ, მითებით ისწავლებოდა და მე მგონია, რომ პირველი რესპუბლიკა არის კიდევ ერთი კარგი მითის საფუძველი შეიძლება იყოს და სინამდვილეში ეს მითები ხანდახან ძალიანაც სასარგებლოა, იმიტომ რომ შეუძლებელია მთელი კომპლექსურობა ისტორიის, იქნება ეს ახალგაზრდა თაობა თუ იქნება ეს ფართო პუბლიკა სრული სისავსით გადასცე და ჭირდება გამარტივებული ფორმულა თუ ამბავი, ხო? და რა უნდა იყოს ესეთი? და პირველ რესპუბლიკას აქვს შესანიშნავი ასეთი განზომილება, იმიტომ რომ თუ ჩვენ სანამ პირველ რესპუბლიკას ასე გავიცნობდით, მანამდე ვამაყობდით შუა საუკუნეების პოლიტიკური მიღწევებით ან კიდევ კულტურით, ხო, რომელიც აცაგებია, რომ ძალიან მდიდარი გვაქვს ვეფხისტყაოსნიდან სვეტიცხოველისა და წინწყაროს გავლით, საცივით დამთავრებული, ხო? პირველმა რესპუბლიკამ ჩვენ გვანახა, რომ შეგვიძლია თანამედროვე პოლიტიკური ინსტიტუტების მშენებლობა. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი არ გამოგვივიდა ეს 30 წელი, ხო? ესეც ხალხის საკითხია, მე მგონია, რომ გადაჭარბებული პესიმიზმია, სინამდვილეში ბევრი რაღაცა გამოგვივიდა, ნამდვილად და მათ შორის რეგიონშიც, მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ პირველ რესპუბლიკის ისტორიას, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ეს იყო სახელმწიფო, რომელიც მიუხედავად უამრავი პრობლემისა, რომელიც ჰქონდა საერთაშორისო ასპარეზზე, გავითვალისწინოთ ის, რომ საერთაშორისო სიტუაცია იმ დროს იყო შეუდარებად უფრო ქაოტური ვიდრე ჩვენთან, ხო? ჩვენ რომ წუწუნებთ მაგალითად 90-იანების დაწყისზე, რომელიც იყო ყველაზე ცუდი დროის მონაკვეთი საქართველოსთვის, შეუდარებელად ცუდი და უარესი ქაოტური რაღაცა დომხალი იყო, ისაც ხდებოდა 18-21 წლებში, ხო? ამიტომაც ვითარება იყო შიგნითაც და გარეთაც ძალიან მძიმე, ეკონომიკაში იყო ცხადია უზარმაზარი პრობლემები, მაგრამ ამავე დროს პირველმა რესპუბლიკამ და ადამიანებმა, რომელთა მიმართაც მე პირადად ასე ვთქვათ, ბექას დარწმუნებული ვარ, რომ მე შევესწრა იმედი რომ გარეწყინება, იმიტომ რომ ის როცა ადამიანს სწავლობ რაღაცა პერიოდს, ხო, რაც ხადია რომ ის ადამიანებს მე ძალიან გიყვარდება. მე პირადად არანაირი პირადი სიმპათია არ მაქვს არც ჯორდანიას და არც კარლო ჩხეიძის მიმართ, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ამ ადამიანებმა მოახერხეს და შექმნეს დემოკრატიული პლურალიზმი. ეს ძალიან რთული რამეა, რომელსაც ვერაფრით ვერ ვხსნით. ჩვენ ძალიან ვიჭირთ დღესაც ძალიან, არა და ამ ადამიანებმა მოახერხეს ის, რომ ჰქონდათ ლეგიტიმური ხელისუფლება რეგიონში, სადაც დემოკრატია არ იყო დაფასებული, მათ მთელი ფსონი ჩადეს ამ დემოკრატიაზე და დაიმსახურეს აღფრთოვანებული გამოხმაურება დასავლეთ ევროპიდან, მაგალითად ამის გამო ზუსტად, მათ მოახერხეს ოპოზიციასთან თანამშრომლობა ძალიან აქტიური და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის სიმპათიური ადამიანი ზურაბ ავალიშვილი მაგალითად, რომელიც იყო ძალიან გავლენიანი ელჩი საქართველოსი, ხო? საერთაშორისო ბევრი მიღწევა მასზე იყო დამყარებული, სწორად სხვა პარტიის წარმომადგენელი იყო, არა მენშევიკების, არა სოციალ-დემოკრატების.
და მათავის მოახერხეს ეს ძალიან წინ ყოფილან დღევანდელ საქართველოს. ეს ერთი, მეორე, ადამიანის უფლებების დაცვა მართალია იმ დროსაც დიდი პრობლემები იყო სეპარატიზმთან და იყო ეთნიკურ უმცირესობებთან, მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადამიანის უფლებების დაცვისა და სადაც სამართალ წარმოების კანონის უზენაესობის თვალსაზრისით პირველმა რესპუბლიკამ ძალიან ბევრ რაღაცას მიაღწია, იქნება ეს მაგალითად ქალების უფლებები, ხო, თუ ასე შემდეგ. მაგალითად კიდევ ჩვენთვის ძალიან მტკივნეული საკითხი სეკულარული სახელმწიფო. ბევრად უფრო წარმატებულ მოახერხა არადა სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი გამიჯნა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის მაშინ, როცა სასულიერო პირები გამოირჩეოდნენ ძალიან ასე ვთქვათ ეფექტურად დღევანდელი ჩვენი სასულიერო პირებისგან თავიანთი ღრმა განათლებით, პატრიოტიზმით და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, გამიჯნა ბევრად უფრო თანამედროვე და შუად მოხდათ. ხო, ეგეც შეიძლება, არა, კონფლიქტები და ასე ვთქვათ დაძაბულობები იყო, მაგრამ ესე ძალიან საინტერესოა, რომ ბევრად უფრო ცივილურად ხდებოდა, ხო, ეს ყველაფერი. ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ კიდევაც და ახალგაზრდა თაობას ვუთხრათ, რომ კი ბატონო, ძალიან მძიმე ვითარებაში ასეთი პოლიტიკური ინსტიტუტები თუ არ აშენდა, ყოველ შემთხვევაში მათთვის საფუძველი ჩაიყარა და როგორც ბევრ რაღაცაში სეკულარიზმთან და სამუდელოების ასე ვთქვათ განათლების დონესთან განსაკუთრებით წინ იყვნენ მაშინ, ვიდრე ახლა ვართ მართლა სავალალო მდგომარეობა. ბექა რა შეეთანხმები სტივენ ჯონს აი მაშინ თქვა დავიწყოთ ეკონომიკით, ხო? ჯერ მოკლედ გავიაროთ, იყო თუ არა ეს კი ეკონომიკა ყოველთვის არის მთავარი უსაფრთხოების პრობლემა. იყო თუ არა მაშინ ასე გადამწყვეტი? უმნიშვნელოვანესი იყო. ხშირად გენერალი კვინიტაძის მოგონებებშიც არის ეს და ბევრგან შევხვდებით ამას, რომ აი პირველ მსოფლიო ომში 255,000 კაცი იბრძოდა საქართველოსთან, ეს ციფრი კიდე დასაცვლელი არის და ნამდვილად არ არის ზუსტი, მაგრამ ბევრი ადამიანი იბრძოდა საქართველოსთან პირველ მსოფლიო ომში და რა მოხდა ახლა, რომ 25,000 კაცზე მეტით რატო ვერ ვიომეთ 1921 წელს, ხო? რომ თითქოს ისე იყოს, რომ 250,000 კაცს გამოიყვან და ქვები უნდა დააჭერინო ხელში, ხო? ესე ხო არ ხდება. ანუ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ბიუჯეტის ნახევარი დაახლოებით 50% სახელმწიფო ბიუჯეტის მიდიოდა სამხედრო ხარჯებზე, იმიტომ რომ 3 წელი ომი არ შეწყვეტილა, ხო? ხან სად იყო, საიდან იყო შეტევა, ხან საიდან იყო და ვერც ერთი სახელმწიფო ვერ ააშენებს წარმატებულ დემოკრატიას და ვერ გამყარდება, სადაც სამხედრო ხარჯები არის 50% და აი ამ ხელა რაოდენობიდანაც კი მუდმივ მზადყოფნაში ვერ ხერხდებოდა 25,000 კაცზე მეტის ყოფნა. რატომ? იმიტომ რომ ამ 25,000 ამ თუ შეკრიბავს 60,000-იან, 100,000-იან ჯარს, მას ჭირდება შესაბამისი 100,000 თოფი, შესაბამისი არტილერია, კვება, აღჭურვა, ასე შემდეგ. ამისი რესურსი ფიზიკურად არ იყო და აქ ეკონომიკის წვლილი არის ძალიან დიდი და აქ არის ასევე დასავლეთის წვლილი, ანუ წვლილი ბჭყალებში ძალიან დიდი, რომ 20 წლის დასაწყისში დასავლეთი დაპირდა საქართველოს, რომ დაახლოებით 60,000-იანი არმიისთვის მიაწვიდა შეიარაღებას, აღჭურვილობას და საკვებ პროდუქტებს, რომ მუდმივად ყოფილიყო მზადყოფნაში, ხო? ეს არ მოხდა ასე და როდესაც 21 წელს შემოვიდა წითელი არმია, სრული ვერ ვიტყვით ჩვენ, რომ აი სრული რესურსით შეძლო საქართველოს წინააღმდეგობის გაწევა. სხვადასხვა პირველი რესპუბლიკა იყო ერთადერთი ქვეყანა კავკასიაში, რომელმაც ომში დაკარგა დამოუკიდებლობა, მაგრამ და ეს ომი მიმდინარეობდა თვე და 5 დღე, მაგრამ ვერ ჩაიდო სრული რესურსი, იმიტომ რომ ეკონომიკა არ იძლეოდა და საერთაშორისო ვითარება ამის. სტივენ ჯონსი რასაც ლაპარაკობს, რომ ზედმეტად მიამიტი იყო, ზედმეტად რაღაცა დამოუკიდებული იყო დასავლეთზე, ნუ კი დღეს გვეუბნება, რომ აი მაშინ როგორ შეიძლებოდა რომ თავისი მომავალი თვითონ შეექმნა, როდესაც რაღაცა დაშლილ იმპერიებს შორის რაღაც ბრძოლის შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მიეკედლე, როგორ შეიძლება შენ თვითონ შექმნა შენი მომავალი. წარმოუდგენელი იყო ხა
ფაბულა თვითონ ჩემი წიგნისაც არის ასეთი და რეალობა არის, რომელიც დღევანდელ რეალობასაც საკმაოდ ეხმიანება, რომ რუსეთში იმპერია დაიშალა 17 წელს, დაიწყო სამოქალაქო ომი, ყველა მიცის რომ ეს დამთავრდება ადრე თუ გვიან, იქ გაიმარჯვებენ წითლები თუ თეთრები, დაბრუნდებიან, მარტო საქართველოს ვერ შეძლებს საკუთარი თავის დაცვას და რამ უნდა უზრუნველყოს დამოუკიდებლობა თუ არა დასავლურმა ინტერესმა და უსაფრთხოების გარანტიებმა, ხო? ანუ აქ იყო ამაშიც ეთახმა, ანუ ამაში აღმოჩეულებელია რომ არ დაეთახმა, რომ საქართველოს ცალკე აღებული არ იყო ინტერესი იყო რაღაცის ნაწილი იყო, ხო? რა თქმა უნდა და მე შესუსტდა ეს მკვეთრად ეს ინტერესი. მე ასე ვიტყოდი რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დაიკარგა თბილისში 21 წლის თებერვალ-მარტში, არამედ ბაქოში 1920 წლის აპრილში. რადგანაც საქართველო და აზერბაიჯანი ერთიან პაკეტად განიხილებოდნენ, თქვათ როგორც ბალტიის სახელმწიფოები, თქვათ ბალკანეთი, ერთიანი პაკეტი არის დასავლური პროექტისთვის, ხო? აქ არ არის სომხეთი. ნუ სომხეთი ცალკე საკითხია, იმიტომ რომ საქართველოს და აზერბაიჯანზე გადიოდა ბაქო-ბათუმის ნავთობსადენი, გადიოდა რკინიგზა, ეს ორი სახელმწიფო ერთად ესაზღვრებოდნენ რუსეთს და რუსეთის სამხრეთ კავკასიაში შემოსვლას ეს ორი უნდა გადაღობებოდნენ წინ. ანუ სომხეთი უფრო თურქეთის საკითხთან იყო დაკავშირებული. და როცა ბაქოში მოხდა ხელისუფლების გადატრიალება და ფაქტობრივად უსისხლოდ მოვიდნენ ბოლშევიკები ხელისუფლებაში, ამ დროს დასავლური პოლიტიკური რადარებიდან ფაქტობრივად ქრება საქართველოს და ამის შემდეგ ცხადი იყო. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი არ იყო რენტაბილური და მეორე ფიზიკურად იყო უსაფრთხოების უზრუნველყოფა შესაძლებელი, რადგანაც თუ დავაკვირდებით, რუსული არმიები 21 წელს არ შემოსულან უშუალოდ საქართველოს რუსეთის საზღვრიდან. ისინი შემოვიდნენ სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან, ხო? საქართველოს დაცვა უშუალოდ საქართველოს რუსეთის საზღვრის. იყო შესაძლებელი, მაშინ არ იყო როკის გვირაბი, მაშინ არ იყო ავიაცია ასე განვითარებული და ამ მხრივ ვიყავით უსაფრთხოდ აზერბაიჯანის დაცემამდე. აზერბაიჯანის დაცემის შემდეგ პირდაპირ წერდა ლორდი კერძონი მინისტრთა კაბინეტს, ბრიტანეთის საგარეო მინისტრი, რომ მე ხა იმდენი სიმპათიები არ მაქვს აზერბაიჯანისადმი, მაგრამ საქართველოს დამოუკიდებლობას ვერასდროს დავიცავთ, თუ აზერბაიჯანის დამოუკიდებლობა არ იქნა გამყარებული, ხო? და აი ეს მაგრამ რა წინამდებობა შეხვდა, ანუ იქ შიგნით მიიღა სხვა გადაწყვეტილება, ხო? შიგნით მიიღა სხვა გადაწყვეტილება და სწორედ აი კავკასიაში ერთობა ვერ შეჯერდა, ხო? აი მაგალითად როგორ მოხდა ეს აზერბაიჯანის დამოუკიდებლობის დაკარგვა, ხო? როცა ბოლშევიკები ბაქოზე მიდიოდნენ ჩრდილოეთ კავკასიიდან, ამ დროს აზერბაიჯანული და სომხური არმიები ერთმანეთის პირისპირ იდგნენ ყარაბაღში და მზად იყვნენ ომი დაეწყოთ ერთმანეთთან, მაგრამ იმას არ დაპირისპირებიან, ხო? ანუ როცა კერძონი ამ ერთიანობის ხაზს იცავდა, თვითონ კავკასიის შიგნით უწყობდით კავკასიელები ხელს, რომ დასავლეთში ჩვენ მხარდამჭერებს მყარი არგუმენტები არ ჰქონოდათ ხელში. ნუ გასაგებია, მოკლედ ნუ პრინციპში თეორიულადაც წაგებული თამაში იყო ბოლომდე. ხო, მეც არ მგონი, შეიძლება ხო ამბობენ ხოლმე რომ ისტორიას არ უყვარს კავშირებითი კილო და თათ მართალი არ არის, იმიტომ რომ არსებობს მთელი ესე ვთქვათ ისტორიული ჟანრები, რაც კონტრაფაქტუალური ისტორია და ალტერნატიული ისტორია, რაც ცხადია უფრო გართობაა, მაგრამ სერიოზული ამბავიც არის, რა მოხდებოდა რაღაცა ფაქტი რო ასე ვთქვათ, ხო, ფაქტ ადგილი რო არ ქონოდა და ასე შემდეგ და ეხლა რაც მახსენდებოდა რომ სამწუხაროდ ვერაფერთ ვერ ვიხსენებ ნაწარმოების სახელს. აკა მორჩილაძეს აქვს ისე ტექსტი, სადაც ქაგვია ჩოლოყაშვილი აკეთებს სამხედრო გადატრიალებას, მოკლედ მენშევიკებს გაყრის, დაამყარებს დიქტატურას და ებრძვის რუსებს და კონტრდაზვერის უფროსი არის ბერია, რომელიც რუსებს ებრძვის. ხო, ანუ ესეც ალტერნატიული ისტორია, ხო, რა მგონია რომ ეს ასე ვთქვათ ძალიან დიდი ხანი გაგრძელებული იყო, მაგრამ ნუ აი ერთი კონკრეტული ჰოლივუდში გამახსენდა. ანუ ისტორიის შეცვლა. აი ეს ამ ისტორიის ცვლილებაზე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც შეიძლება გავუსვათ და რაც ასევე ფართო საზოგადოებისთვის უცნობია. წაკითხული მაქვს მაშინ შინაგან საქმეთა და სამხედრო მინისტრი ერთდროულად იყო ნოე რამიშვილი, აი რკინის შინაგან საქმეთა მინისტრები იმ დროიდან მოგვდევს და მაშინ ასეთი იყო ნოე რამიშვილი. და ის წერს პარლამენტის თავმჯდომარეს კალოჩხეიძეს, რომ 19 წელია, 1919 წელია და რომ აი აზერბაიჯანში ხელისუფლება თლად მყარად ვერ გამოიყურება და გვინდა რომ გავგზავნოთ ჩვენი გარნიზონი, გამოვაცადოთ იქ კომენდანტის საათი და ბაქოს უსაფრთხოება ავიღოთ ჩვენ თავზე, იმიტომ რომ იქ შეიძლება გადატრიალება
მოხდეს და დავიღუპებით ყველა ერთად. ხო, იმიტომ რომ ყველა ხდებოდა ამ კავშირის ამას აღარ ყოლქონა მე განვითარება, ხო? ანუ რატო ჩაიშალა ეს უკვე ვეღარსად ვეღარ ვნახე არქივებში, მაგრამ ნუ ალბათ ლოგიკურიცა რომ მეზობელი მეგობარი სახელმწიფოა და ვერ აკადრეს რომ ეხა მისი დედაქალაქის ოკუპაცია გაეკეთებინათ ქართულად. ეს რომ მომხდარიყო, თქვათ შეიძლება თლათ ისე აღარ ყოფილიყო ისტორია როგორც იყო. Ну да, ამას ნაციონალიზმი იყო ძალა, ხო? ის ნაციონალიზმი, რომელმაც ჩვენ გაგვაბედინა, რომ რუსეთს დავპირისპირებოდით, ასევე ამ ნაციონალიზმს შეუძლებელი გახადა ისეთი რაღაცა ფიქტიური წარმონაქმნები, როგორც არის კავკასიის ფედერაცია და ასე შემდეგ. ყველას უნდა საკუთარი ქვეყანა და შეუძლებელია, ხო, ვთქვათ, დღეს ვქონდა სოვლაპთან ერთად რაღაცა ვებინარი და იქ ვლაპარაკობდით ქართული უნივერსიტეტის ამბავზე. მართლა საინტერესო რაღაცა იყო, ხო? ჯავახიშვილის პროექტი, რომ დაარსებულიყო ქართული უნივერსიტეტი იყო ერთი პროექტი, მარტო არსებობდა მეორეც და მეორე იყო ნიკო მარის პროექტი. და ამ პროექტის იდეა იყო, რომ ყოფილიყო არა ქართული უნივერსიტეტი, არამედ კავკასიის, თბილისში დაარსებულიყო, ოღონდ კავკასიის უნივერსიტეტი რუსულენოვანი. და რუსულ მეცნიერების ნაწილი ყოფილიყო ეს ნიკო მარი და ძალიან გავლენიანი რუსი მეცნიერები სწორედ ამას გვთავაზობდნენ. და რუსხადია გაიმარჯვა ამ ქართული უნივერსიტეტის იდეამ. მაგრამ რო წარმოგვედგინა ხომ კავკასიური უნივერსიტეტის იდეა შესაძლებელი იყო თუ არა შეუძლებელი იყო მოთხოვნა იყო სხვა რაღაცაზე და არც საბჭოთა კავშირში არ გამოვიდა ეს კავკასიური უნივერსიტეტი ხო და არც არასოდეს არ გამოვიდოდა რეალურად შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ უკვე ჩამოყალიბებული ერის სახელმწიფოების ერთმანეთთან დაახლოება და თანამშრომლობა და ისიც ყოველთვის პრობლემა იქნება როგორც ევროკავშირის შემთხვევაში ვხედავთ მაგრამ ამაზე უარის თქმა ჩემი აზრით უტოპიაა 18-21 წლების კავკასია არის ნაციონალიზმის წესების გარეშე რა. ანუ წარმოვიდგინოთ ხა რუსეთის იმპერია არის, რომელიც აი ყველა ამ წინააღმდეგობას ზემოდან ქოლგასავით ადევს და ფარავს და შემდეგ ცხადდება სამიერის დამოუკიდებლობა და გასარკვევია ვისეკუთრის რკინიგზა, ვისეკუთრის ნავთობის კონცესიები, საზღვრების სადგადის, იმიტომ რომ ამისი თქვათ რაღაც დაწერილი მოცემულობა არ არის თქვათ გაევრო რაღაც სადამკვირვებლო მისიები ევროკავშირი, რომელიც მოვა და დაგიждდება და რაღაცა სტანდარტებს შემოთავაზებს. არ არის საერთაშორისო წესრიგი ანუ და საერთაშორისო სამართალი ძალიან საბრძოლო რაღაცებია დავა ხო მაგრამ ვისეკუთრის ბათუმის რკინიგზა ჩვენთვის ძალიან ნათელი იყო მაგრამ უცებდა გვედავებოდნენ ხო ანუ არის ამაში და გიორგი ასტამაძე ჩავრთოთ კარლსრუჰეს უნივერსიტეტის დოქტორანტი რომელიც მუშაობს ერთ გერმანიასა და საქართველოს მაშინდელ კავშირებზე რომელიც იყო ბევრად უფრო ღრმად ვიდრე თქვათ შეიძლება დღეს ვინმემ წარმოიდგინოს გიორგი მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად მიხარია ძალიან აი რას გვეტყვია ეს კავშირები ხო უფრო ადრე დაიწყო ვიდრე ვთქვათ 18 წელს დამოუკიდებლობის რაღაც 14 წელს დაიწყო ხო ეს რაღაც კავშირები და იყო ეს ურთიერთობები მნიშვნელოვანი ურთიერთობები ამ ორ ქვეყანას შორის აი მოგვიყევი გერმანიის როლზე საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში გამარჯობა თეკა დიდი მადლობა პირველ რიგში ესეთი საინტერესო გადაცემის ორგანიზებისათვის და ჩემი მოწვევისთვის ეს კავშირები ბუნებრივი არის ბევრად უფრო ადრე დაიწყო იმისათვის რომ გავიგოთ აი ესეთი ზოგადად 1918 წელი ამოხსნათ თუ რა მოხდა პატარა მიმოხილვა უნდა გავაკეთოთ მაშინდელი საერთაშორისო სიტუაციის პირველ მსოფლიო ომში იყო ორი ბანაკი ერთქვალეს ანტანტა საფრანგეთი დიდი ბრიტანეთი და რუსეთის იმპერია ხოლო მეორე მხარეს ცენტრალური ევროპის სახელმწიფოები გერმანია ავსტრია-უნგრეთი და ოსმალეთის იმპერია ბუნებრივია ორივე მხარემ შეიმუშავა ერთმანეთის განადგურების გეგმები საქართველოსა და კავკასიის დამოუკიდებლობა არ იყო ესეთი კონტექსტიდან ამოვარდნილი ამბავი ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესო არის მაშინდელი დამოუკიდებლობის გამოცხადება რადგან მაგალითად ირლანდიაში ალჟირში, მაროკოში, კავკასიაში, ბალტიისპირეთში, უკრაინასა და ინდოეთში გერმანია ერთდროულად აფინანსებდა იმ იმპერიების აჯანყების, იმ იმპერიის წინააღმდეგ აჯანყების პოლიტიკას, რომლებშიც ეს ტერიტორიები იმ წუთში შედიოდნენ. ანუ ბრიტანეთის, საფრანგეთისა და რუსეთის წინააღმდეგ. და აი ამ კონტექსტში მოხდა ზუსტად საქართველოსდან 1910-იან წლებში გაქცეული ემიგრანტების, ძირითადად ნაციონალისტების
სოციალისტ ფედერალისტური პარტიის წარმომადგენლების კონცენტრაცია ჟენევაში, ბერლინში, ასევე ბელგიაში. მათ ჩამოაყალიბეს საქართველოს განთავისუფლების კომიტეტი ამ სახელწოდებით და კავშირი დაამყარეს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროში შეიქმნა ცალკეული ჯგუფები, მთლიანად ყველა ხელმძღვანელობდა მინისტრის მოადგილე არტურ ციმერმანი, ხოლო უშუალოდ საქართველოს თან მიმართებაში უпростоრად კავკასიას ვიტყვი, რადგან კავკასიის აჯანყების გეგმა ისახებოდა ქართველებზე დაყრდნობით. ამას ხელმძღვანელობდა სექციის პოლიტიკა, არსებობდა ესეთი გენერალურ შტაბში უშიშროების ფუნქციებს ასრულებდა კაპიტანი რუდოლფ ნადოლნი და ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ოტო გიუნდერ ფონ ვეზენდონკი. აი ძირითადად ამ ხალხთან ამყარებდა კავშირს ქართული კომიტეტის წარმომადგენლობა გიორგი მაჩაბელი, მიხეილ წერეთელი, ძმები ლეო და გიორგი კერესელიძეები და პეტრე სურგულაძე. აი ამ პატარა ჯგუფმა, რომელიც სხვა ადამიანებიც იყვნენ, მაგრამ ძირითადი გვარები დავასახელე ახლა გასაგები იყოს ყველასთვის, მოახერხა 1914-17 წლებში იმდენად მნიშვნელოვანი სამუშაოს გაწევა გერმანიაში, რომელიც მაშინ ფაქტიურად ეს წარმოდგენილი იყო ქართველის, ბალტიისპირელის, უკრაინელის და პოლონელის თვალში, როგორც დღეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც რუსეთის საპირწონე, ასე რომ ვთქვათ, და სწორედ ამიტომ იყო გერმანიასთან დაკავშირებით ყველაზე დიდი იმედები. ამ ადამიანებმა სწორედ აქ და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროში დაამყარეს ეს კონტაქტები და შეიმუშავეს კავკასიის აჯანყების გეგმა. ასევე შეიქმნა თვითონ უშუალოდ იარაღის შემოტანაზე, რომელიც ასევე მოხდა ანაკლის სპორტში წყალქვეშა გემით, უშუალოდ გიორგი მაჩაბელი, მიხეილ წერეთელი და პეტრე სურგულაძე ცალ-ცალკე იყვნენ გერმანული წყალქვეშა გემებით. მთლიანობაში 4 ექსპედიცია განხორციელდა და ფული და იარაღი გადმოდიურთეს რუსეთის წინააღმდეგ აჯანყების მოსაწყობად. მიდიოდნენ სიკვდილზე, შედიოდნენ ყველაზე სახიფათო ოპერაციებში, რაც კი შეიძლებოდა განხორციელებულიყო. ამასთანავე თვითონ ცენტრში, ბერლინში და ასევე კონსტანტინოპოლში მეორე ცენტრი იყო, ასე რომ ვთქვათ, ოსმალეთის იმპერია, რადგან ეს უშუალოდ რუსეთს ესაზღვრებოდა, შეიქმნა ქართული ლეგიონი. ეს კიდევ ერთი ცალკე საინტერესო მომენტი არის, არსებობდა ქართული ლეგიონი, დაახლოებით დიდი არ იყო, ყველაზე ესეთი 1200 მეომარი დაახლოებით, რომელიც საკომპლექტებული იყო ერთდროულად მუსლიმი და ერთდროულად ქართველი ქრისტიანი მართლმადიდებელი ჯარისკაცებისა და ოფიცრებისა. გიორგი, ეს ცოტა უფრო შემჭიდროებულად თუ შეიძლება, იმიტომ ძალიან საინტერესოა უბრალოდ დრო არ გაგვეპაროს და აი ინტერესი გერმანიის მის საქართველოს დამოუკიდებლობის მიმართ რა იყო, რა განსაზღვრავდა ამ ინტერესს და მერე ვთქვათ რა მოხდა. ომში დამარცხდა გასაგებად ეს იყო თუ არა ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ვთქვათ საქართველოს ვერ დაეხმარა, თუ იყო სხვა მიზეზებიც. ესე იგი უშუალოდ გერმანიის ინტერესებს რაც შეეხება კავკასიას ჰქონდა მისთვის სტრატეგიული მდებარეობა. არსებობდა რამდენიმე ინტერესი. ჯერ ერთი ის, რომ თბილისში არსებობდა 1860-იანი წლებიდან მოყოლებული გერმანიის საკონსულო 1911-14 წლებში ომის დაწყებამდე გრაფი შულენბურგი იყო ბოლო ელჩი, ბოლო კონსული და უამრავი ინფორმაცია არსებობდა, იყო მოგროვებული რუკები, გეგმები და თვითონ უშუალოდ ომის მიმდინარეობისას გერმანიის გენერალურ შტაბს ჰქონდა დაგეგმილი ინდოეთის წინააღმდეგ კავკასიის გავლით ცენტრალური აზიის, ავღანეთის ტერიტორიებზე აჯანყების მოწყობა და ინდოეთში ბრიტანეთის წინააღმდეგ შეიარაღებული გამოსვლების დაწყება, ასე რომ ვთქვათ. ეს იყო ცოტა ფანტასმაგორიული გეგმა, მაგრამ ესეთი გეგმები არსებობდა, ამას განიხილავდა გენერალური შტაბი, გენერალი ლუდენდორფი და ასე შემდეგ. მეორე მნიშვნელოვანი მომენტი იყო, რაც ჩვენმა სტუმრებმა ბევრჯერ ახსენეს უკვე ბათოსა და ბაქოს ნავთობსადენისა და რკინიგზის გაკონტროლება, რადგან აი თუნდაც ეს გეოსტრატეგიული გეგმა განხორციელებულიყო და ამასთანავე ეკონომიკური
ფაქტორი. გერმანიას უკვე სადღაც 1916 წლების ბოლოდან 1917 წლიდან ყველა შემთხვევაში ჰქონდა კრიზისი ომის ნედლეულის და მაშინ 1914 წლამდე სოფლიოში პირველი მომპოვებელი მანგანუმის იყო ჭიათურა. 40% დაახლოებით მოდიოდა ჭიათურაზე სოფლიო მოპოვების. ხოლო ბაქოს ნავთობსადენი კი დაახლოებით სოფლიოს ნავთობის 30%-ს მოიპოვებდა. გერმანიას უნდოდა ამ ორი წიაღისეულის ხელში ჩაგდება საკუთარი ფოლადის და ინდუსტრიის წარმოების გაძლიერებისათვის და მესამე ფაქტორი იყო ის მომენტი, რომ ეს ქართული კომიტეტის გაწეული მუშაობის შედეგად ბერლინში წარმოდგენა ჰქონდათ საქართველოზე როგორც ძალიან პროგერმანულად განწყობილ ქვეყანაზე. ლუდენდორფი ამბობდა პირდაპირ, რომ საქართველო არის ფინეთთან ერთად ევროპაში ყველაზე უფრო პროგერმანულად განწყობილი ქვეყანა და ომის მიმდინარეობა თუ გახანგრძლივდებოდა პირველი მსოფლიო ომის, საქართველოს უნდა ალბათ გამოეყვანა ჯარი, რომელსაც გერმანელები შეაქმნევინებდნენ საქართველოს მთავრობას გერმანიის მხარეზე საბრძოლველად დასავლეთის ქვეყნების წინა, ანტანტის სახელმწიფოების წინააღმდეგ. მაგრამ პირველი მსოფლიო ომი დამთავრდა ისე როგორც დამთავრდა, გერმანია დამარცხდა და შესაბამისად, რესურსი აღარ იყო, ხო? შიგნით იყო განხეთქილება, რომ შეზღუდული რესურსი დამარცხებულ ქვეყანას კავკასიის ქვეყნებზე არ უნდა დაეხარჯა. თუ ვწდები, მე მგონი ესე იყო, ხო? აი, ორი სიტყვით ვთქვათ, უშუალოდ რადგან 26 მაისი არის თუ გვაქვს საშუალება თვითონ დამოუკიდებლობის გამოცხადების პერიპეტიებიც ძალიან საინტერესო არის. გერმანიამ 1918 წლის აპრილში დაიკავა უკრაინა, დაიკავა ბალტიის ტერიტორიები და პოლონეთი, მთელი ფაქტობრივად დასავლეთ რუსეთი. ასე რომ ვთქვათ, 1914 წლისთვის რუსეთის მოსახლეობა იყო 122 მილიონი, აქედან 55% იყო ეთნიკურად არარუსი. ანუ ნახევარზე ნაკლები იყო ეთნიკური რუსების რაოდენობა ოფიციალური მონაცემებით. და ეს ტერიტორიები, რაც განაპირა საზღვრების რევოლუციონერების გეგმა ერქვა, ამას ოფიციალურად გერმანულად, რასაც მე ვისაუბრე, ფაქტობრივად ბრესტ-ლიტოვსკის ზავის შემდეგ ჩამოსცილდა რუსეთის ტერიტორიას და გერმანიამ ეს ტერიტორიები დაიკავა აპრილისთვის და მიეცათ შესაძლებლობა, რომ უკვე ყირიმის საშუალებით, ყირიმის გავლით კავკასიის ტერიტორიაზე გადმოესხათ თავისი შენაერთები. ამ პერიოდისთვის უკვე რუსეთში რევოლუცია არის მომხდარი, არა პირველი დემოკრატიული რევოლუცია, არამედ ბოლშევიკური გადატრიალება 7 ნოემბრის და საქართველოს და ამიერკავკასიის ფედერაციას ფაქტობრივად დამოუკიდებლობაზე ფიქრი აქვს დაწყებული და შესაბამისად აი ქართული კომიტეტის ხაზით მოხდა გადაწყვეტილების მიღება ამჯერად უკვე სხვა ასე რომ ვთქვათ აგრესორის შესაჩერებლად ოსმალეთის იმპერიას ჰქონდა პრეტენზია მთელი კავკასიის დაკავების და ამ მიზეზით ამ ოსმალური შეტევის შეჩერების მიზნით მოხდა სწორედ გერმანული შენაერთების გადმოსხმა საქართველოს ტერიტორიაზე ფლოტში ეს ივნისში, თუმცა მანამდე ოსმალების წინსვლა, რომელიც ბათუმის კონფერენციის დასრულების შემდეგ მაისში დაიწყო, შეჩერდა გრაფ შულენბურგის, ნოე-ჟორდანიას და საქართველოში მყოფი გერმანელი კაპიტნის ლუდვიგ ფონ ნიდას დიდი მონდომების შედეგად, რადგან იმ დროისთვის არ არსებობდა ქართული ჯარი, არ არსებობდა არც გერმანული ჯარი საქართველოს და კავკასიის ტერიტორიაზე და მაშინ მოგეხსენებათ არსებობდა გერმანული თემი კავკასიაში, რომელიც სტალინმა მეორე მსოფლიო ომის დროს, აი იმ გერმანელებს ჩააცვეს ვითომ გერმანული უნიფორმა, რომელიც საქართველოს თავისუფლებამ შეკერა, ასევე არსებობდა გარკვეული რაოდენობა გერმანელი და ავსტრო-უნგრელი სამხედრო ტყვეებისა, პირველ მსოფლიო ომში ჩავარდნილი, რომელიც ამ კავკასიაში ცხოვრობდნენ. ტყვეობაში და ეს ხალხი გაათავისუფლეს და ამ ფორმით, ასე რომ ვთქვათ, გერმანული დროშები დაახვედრეს აჭარის მიმართულებაზე წამოსულ ოსმალეთის ჯარებს და შესაბამისად მოხდა მათი შეკავება. სხვათა შორის
პირველი მსოფლიო ომის დროს ერთადერთი შემთხვევა იმდენად მოხდა დაპირისპირება მოკავშირეებს შორის გერმანიასა და ოსმალეთის იმპერიას შორის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მათ ერთმანეთს ესროლეს, ეს იყო სამხრეთ საქართველოს ტერიტორიაზე 10-11-12 იუნის 1918 წლის. აჰა. გასაგებია და მინდა დღევანდელ დღეზეც ვილაპარაკოთ, გიორგი, აი როგორ ფიქრობ, რა გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ, ვარ თუ არა რაღაც ასევე რუსეთის მხრიდან ასევე ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე, აი რა პარალელების გავლება შეიძლება რა გაკვეთილების გამოტანა, რა უნდა ვიცოდეთ რა დღეს ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი არ განეიტრალებულა, რუსეთი არსებობს დღეს. ამ დღევანდელი რუსული რეჟიმის პირობებში რუსეთის ფაქტორი განსაკუთრებით მოძლიერებული არის ამ ბოლო პერიოდის განცხადებებს, რომ გადავავლოთ თვალი იგივე საეკლესიო პირების წარმომადგენლების და ასე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერების თუ ჩვეულებრივი წევრების ეს ფაქტორი გააქტიურებული არის და კი, აშკარად ამ ბოლო პერიოდში ვხედავთ ძალიან კარგად ბოლო დღეებშიც ზუსტად ერთი და იგივე ნარატივს ეკლესიიდან და ხელისუფლებიდან. დიახ და ასევე იგივე ოპოზიციაშიც არიან პირდაპირ ღიად პრორუსული ძალები, სხვათა შორის 1918-21 წლებთან შედარებით დღევანდელობა ამით განსხვავდება. შეიძლება მაშინ უბრალოდ ძალიან ცოტა ხანი ვიარსებოთ იმისთვის, რომ ღიად პრორუსული ძალები შექმნილიყო. არც ერთი დიდი პარტია, ვინც პარლამენტში იყო მაშინდელ დამფუძნებელ კრებაში, არც სოციალ-დემოკრატები, არც ეროვნულ-დემოკრატები და არც სოციალისტ ფედერალისტები, არც ერთი მოთანამშრომლე არ იყო ბოლშევიკებთან. აბსოლუტურად ყველა ბოლომდე საქართველოს დამოუკიდებლობის მხარეს იდგა ბოლომდე აბსოლუტურად და ემიგრაციაშიც ასე წავიდნენ. დღევანდელობას რაც შეეხება, დღეს სახეზე გვაქვს ასე ვთქვათ პარტიები, ან პრორუსული ფლანგი, რომელიც განსაკუთრებით საშიშია პატრიოტული საბურველით ასე ვთქვათ საბურველში გახვეული პარტიები, ეს ბევრად უფრო საშიშია. დამახსენეთ, ერთადერთი პროქართული, ერთადერთი ნამდვილად ქართული ორიენტაცია, ეს არის ორიენტაცია დამოუკიდებლობისკენ, ეს არის ორიენტაცია დასავლეთისკენ და ამას არანაირი ალტერნატივა არ აქვს რეალურად. და ყველა ის ძალა თუ ინსტიტუცია, რომელიც ცდილობს, რომ ამ საბურველში გაახვიოს ამ ეროვნულობის ნიშა მოარგოს რუსულ მიმართულებას, ეს არის საქართველოში ღრმად დარწმუნებული დამარცხების განწერული. ჩემი არ არის იმდენად საშიში, მე გულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს, ალბათ მთლიანობაში 15-20% აქვს პრორუსულ ძალებს. ერთად. ეს ქვეყნის პრობლემაა ეკონომიკის და ასე შემდეგ, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი პრობლემად მე მესახება მორალური გავლენა, რომელიც მოდის ჩვენი დღევანდელი ეკლესიიდან. აი პოლიტიკურ პარტიებს ზრდის მომენტი, ზრდის რესურსი არ აქვთ, მაგრამ აი იგივე პროდასავლურად განწყობილი ადამიანები, რომლებიც მუდმივად დადიან თქვათ ეკლესიაში და მათ მამაოებს უსმენენ და ასე შემდეგ და ესენი იღებენ იმ მამაოებიდან არასწორ მესიჯებს, შეიძლება ამ დროთა განმავლობაში მათ აზროვნებაზე გავლენა იქონიოს. და ჩემის აზრით, საერთოდ უნდა დავანებოთ თავი სიტყვების ღეჭვას ეკლესიასთან მიმართებაში. და ვთქვათ პირდაპირ, რომ ეს ინსტიტუცია ღიად თითქმის სრული შემადგენლობით მე გულისხმობ სინოდს, ანუ მაღალი იერარქიის სასულიერო პირებს, ემსახურება არაქართულ და პრორუსულ ინტერესებს. ნუ არიან ეკლესიაში რასაკვირველია ადამიანები, რომლებიც განსხვავებულად ფიქრობენ და მე მაქვს მათ მიმართ ძალიან სერიოზული პრეტენზია, ერთპირადად ვეკონტაქტები, რომელსაც ვიცი რომ განსხვავებული პოზიცია აქვს, მაგრამ პრობლემა ის არის და მე ვფიქრობ რომ გადამწყვეტია ეს პრობლემა, ის ღიად ამაზე ვერ ლაპარაკობს. ვერ გამოდის და ვერ ლაპარაკობს ღიად ამ თემაზე. ეს არის ზუსტად იმ გარემოს გამოძახილი, რაც ეკლესიაში არის შექმნილი ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობის 30 წლის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ. ეკლესია ღიად დგას პრორუსულ პოზიციაზე. აზე ახლა ჩემი
შეფასება დიდად არც არის საჭირო, შეგვიძლია გადავახვიოთ YouTube-ზე, ასეულობით ვიდეო არის, რომ რიჩარდ ჰოლბრუკი იყო სატანა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩაიძირება და არის ასევე ყველაზე მთავარი იყო, რომ 2008 წელს ბომბები ღმერთმა გამოგვიგზავნა, იმიტომ რომ ნატოში არ გავწევრიანდეთ ეს მაინც გამოსარჩევი. 2008 წელს რუსული ბომბები ქრისტეს სამსჯალებათაც მონათლეს ცალკეულმა სასულიერო პირებმა და მათ დაქვემდებარებულმა გამოცემებმა. კი ბატონო. ეს არის ყოველად, აი როგორც ეს არის 26 მაისი, ეს იმდენად ნათელი არის, რომ ამას არანაირი წყალი არ გაუვა უბრალოდ და რაც პოლიტიკოსების მიმართ მინდა გავაკეთო განცხადება თუ მომწევთ საშუალებას, დღევანდელი პოლიტიკური ელიტას აქვს საშუალება პირველად ფაქტობრივად ბოლო 500 წლის განმავლობაში 1490 წელს, რომ დაიშალა ერთიანი საქართველო, მას შემდეგ აი 2 წლიანი თეორიანი წვეთის გარდა 1990 წლამდე არ გქონია ჩვენ ეს ერთიანი სახელმწიფოს ტრადიცია. დღევანდელ პოლიტიკურ ელიტას, როდესაც აქვს საშუალება, რომ ამ დროშით დამოუკიდებელი საზღვრებით მყოფ ქვეყანაში იარსებოს, არ აქვს უფლება წარუმატებლობის. ჩვენ უნდა შევქმნათ წარმატების მოდელი დღევანდელ საქართველოში, ეს არც ისე ძნელია, პატარა სახელმწიფო ვართ და უნდა დავიჭიროთ პოლიტიკოსებო თავი, ისე როგორც ეს გვეკადრება. არ არის საჭირო ცენტრალური კომიტეტის მიერ დანიშნული სასულიერო ლიდერების წინაშე მუხლებზე სიარული და ასე შემდეგ. ეს ჩემის აზრით გაიზარდა საქართველოში ის თაობა, რომელიც ამ პრინციპით ხმებს აღარ მისცემს არც ერთ მომავალ არჩევნებში და ნამდვილად ამის იმედი მაქვს მეც. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ეს იყო ძალიან საინტერესო საუბარი. გელოდებით ჩემთან სტუდიაში, იმედია მალე ჩამოხვალთ და მე მინდა რომ ზოგადად ისტორიკოსები, ახალი თაობის ისტორიკოსები აი რაღაცა ამ პოლიტიკურ თემებზე დისკუსიებში ჩავთო ოღონ უფრო ფართო კონტექსტში, იმიტომ რომ აუცილებელი ასე ხდება ყველა ქვეყანაში და ჩვენ არ უნდა ვიყოთ რაღაც პროვინციულ დისკურსს მარტო მიბმული და ეს კონტექსტი ყოველთვის უნდა წარმოვიდგინოთ, ისტორიული კონტექსტი და ვფიქრობ, რომ თქვენი ჩართულობა ამ დისკუსიაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ესეთი საინტერესო გადაცემისთვის. მე მგონი საერთოდ პირველი შემთხვევა არის ტელევიზიაში, რომ ამდენი ისტორიკოსი ერთად ქონოდა ამ ასეთ საინტერესო თემებზე საუბრის საშუალება. მადლობა თქვენ. და ეს არ იქნება ბოლო შემთხვევა, რასაკვირველია. კიდე დაგვჭირდა ჩვენ თორნიკე გორდაძე, მისი მოსაზრებები ყოველთვის ძალიან საინტერესოა. მოდი ახ დღევანდელობაზე ვილაპარაკოთ. ამაზე მინდა გამოვეხმაურო. და მათ შორის ჩვენი პროგრამის, აი ამ სამაგისტრო პროგრამის მისიაც ეხმაურება ამ თემას, რომ თანამედროვე ქართველის ამომრჩეველის აზროვნება არის ძალიან ისტორიული რა, ანუ ბევრ რამეს უკავშირებს ისტორიას, ძალიან უყვარს ეს საკუთარი ისტორია, მაგრამ საქართველოს ისტორია, ქართული ისტორიოგრაფია ძირითადად ძალიან დიდწილად იყო საბჭოთა დროს და დღემდე არის მსახურის როლში. რას გულისხმობ აქ? ანუ საბჭოთა დროს იყო რომ ყავდა ქრისტე და იუდა, ხო? ანუ ესე იგი წმინდა და რაღაც ხელშეუხებელი იყო პარტია, გლეხი, მუშა და აქ იყო მეორე მხარეს რაღაც ბურჟუაზია, ეს მეწარმეები, დასავლური იმპერიალიზმი, სხვა და სხვა. პოსტსაბჭოთა საქართველოში არაფერი არ შეცვლილა გარდა როლებისა. ანუ აი ამ იდეალიზების ადგილზე დადგა ნაციონალიზმი და ვინც ნაციონალიზმის კლიშეში ვერ ჯდება, ყველა არის ანუ პერი და მასონი და პირველ რესპუბლიკასაც ეს უბედურება ჭირს მათ შორის, რომ აი ეს სოციალ-დემოკრატები და ეს ნაციონალ ნიჰილისტები, სხვათა შორის ერთ პარადოქსია კიდევ, რომ დასავლურ ისტორიოგრაფიაში და დასავლურ საარქივო წყაროებში პირველ რესპუბლიკის ხელმძღვანელები არიან როგორც ძალიან ძლიერი ნაციონალისტები და შოვინისტებათაც ხშირად იწოდებიან, ქართულ ისტორიოგრაფიაში ეს სუპერ იქით არის. ხო? ანუ
ქართული ისტორიოგრაფია დღეს არის ნაციონალიზმის მსახური. ან მე არ ვაკეთებ განცხადებას, რომ ნაციონალიზმი ცალსახად უარყოფითი არის და რაღაც ზომიერი ნაციონალიზმი საჭირო არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ როცა რაღაცას ემსახურება ისტორიოგრაფია, ესე იგი ის თავისუფლებას არის თავისთავად მოკლებული. და ეს შემდეგ გავლენას ახდენს პოლიტიკურ პროცესზე საქართველოში, ხო? ჩვენ 30 წლის განმავლობაში ხვდებით ძალიან ბევრ პოლიტიკოს და ბევრ პარტიას, რომელიც ვერ თავაზობს ამის არც გაქანება ყოფნის, არც რესურსი, არც სურვილი და ნება, რომ შესთავაზოს მაგალითად კარგი განათლების, კარგი სასკოლო რეფორმა, შესთავაზოს კარგი სოციალური პოლიტიკა, ეკონომიკური პოლიტიკა და ეს თემები საერთოდ არც არის პოპულარული, ხო? ამის სანაცვლოდ არის ეს იაფი ბრჭყალებში რომ ვთქვათ, ნაციონალისტური კარტი, რომლითაც თამაშობენ პოლიტიკოსები და შესაბამისად, როცა ასეთ პოლიტიკოსს ირჩევ შენ, ხო? რომელმაც რაღაც ამორფულად რაღაც იდენტობის დაცვა შეგთავაზა და შემოგთავაზა და რომ რაღაც არასებული მტრისგან, რაღაც მასონებისგან საქართველოს გადარჩენა, ის შემდეგ მოდის და ვერ გიშენებს ვერც ეკონომიკას, ვერც განათლების რეფორმას ვერ გთავაზობს, ვერაფერი. ანუ ჩვენ თუ ანუ ისტორიოგრაფიას ვერ მოაქვს პირდაპირ მატერიალური დოვლათი, ხო? მაგრამ თუ სწორად არ დავიწყეთ ისტორიის კრიტიკული სწავლა, ამ კარდს ჩვენ პოლიტიკოსებს ხელიდან ვერ გამოვაცლით ვერასდროს. ნამდვილად არაჩვეულებრივი მიგნება და აბსოლუტურად სწორად დაცმული აქცენტია. და მე მგონი ამ შეთანხმები ხო გიგა შეუძლებელია ხო? მთავარი ნაციონალიზმი არ დავიყვანოთ მასონების შეთქმულებაზე, იმიტომ რომ ცხადია რომ თუ რამე ვისწავლეთ ჩვენ ბოლო პერიოდში და მათ შორის ჩემთვის პირადად პირველი რესპუბლიკის გამოცდილებას ასე შეიძლება შეჯამდეს, რომ ეროვნული საკითხი ყოველთვის სოციალურზე წინ დგას. ანუ ეს ხო ძალიან დიდი დავა იყო, მე-19 საუკუნეში ალბათ მთავარი დავა, ხო, რომელი საკითხი უნდა მოვაგვარო ჯერ, სოციალური თუ ეროვნული. და ამაში იყო საქმე, რომ თქვა ჩვენ ლაპარაკობთ ფერდალეულებზე და ჭავჭავაძის მემკვიდრეობაზე, ეს იდეა იყო, რომ ჯერ უნდა კონდეს ქვეყანა და შემდეგ ამ ქვეყანაში შეიძლება სოციალური საკითხის მოგვარება. იყო საპირისპირო პოზიციაც აი საბჭოთა კავშირი იყო მაგალითად ამ პოზიციის ყველაზე ნათელი გამოვლინება, რომ სოციალური საკითხი პირველადია და ნაციონალურს რაღაცნაირად მოევლება, მათ შორის სტალინის ქონდა ამაზე რეფლექსიები, და სხვა შორის მე მინდა აუცილებლად ეს ანეკდოტი ვთქვა, იმიტომ რომ ესე თქვა სტალინის შესახებ ბევრს აღარ წარმოდგენა, ერთ კარგი ლიტერატურაციონერი იყო, რომელიც ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ჰეგელსო ერთხელ რო წაიკითხავო, ვერაფერს ვერ გაიგებო, მეორეჯერ რო წაიკითხავ, ცოტას გაიგებო და აი მეოთხეჯერ, მეხუთეჯერ და უკვე გესმისო და სტალინი პირიქით არისო. რო წაიკითხავ, პირველად ყველაფერი გესმისო და აი მეორეჯერ უკვე კითხვები გიშლოდა, მისთან საერთოდ არაფერი აღარ გესმისო. ზუსტად ესეთი ტექსტია სტალინის ნაციონალობის საკითხი, ხო თითქოს ძალიან ნათელია, მაგრამ რომ დაუსვამ შეკითხვას, ვერ მიხვდები რაზეა ლაპარაკი. პრობლემა არის ამ შემთხვევაში ის, რომ ჩვენ პრობლემა კი არა, შეიძლება ვიცი კარგი ამბავი, ცუდი ამბავი, ჩვენ საბჭოთა კავშირის დაშლამდე ვისწავლეთ პირველი რესპუბლიკის მაგალითზე, რომ ეროვნული ფორმა, ნაციონალური ფორმა პირველადია და სოციალური საკითხი მხოლოდ ამის შიგნით შეიძლება გადაწყვეტოს რა. ამიტომ არის ხოლმე რომ დღეს ხო სხვათა შორის სპეკულაცია ამაზე ოღონდ. ეს არის ცხადია ძალიან მძიმე ფორმებს იღებს და ჩვენ ვიცით ნაციონალიზმის ასე ვთქვათ ყველაზე საშინელი გადაგვარება ნაციზმის და ფაშიზმის ფორმით და ახლა ამაზე არც არის ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ ისიც ვიცით რომ ჩვენი იდენტობის განსაზღვრების მიხედვითაც ჩვენი იდენტობის შენარჩუნება სწორედ ამ ნაციონალური ფორმაზე დაყრდნობით მოხდა. იდენტობა, ანუ რა უნდა შევინარჩუნოთ, რა არის ნამდვილი იდენტობა და რა არის მოგონილი იდენტობა, ხო? ამაზე ლაპარაკი, აი ის იდენტობა, რომ ჩვენ რაღაცა ტრადიციებს გვართმევენ, აი მუდმივად ამაზე სპეკულირება, ქართველობას გვართმევენ, რაღაცა მადლი გაიწოვება საქართველოსდან და ასე შემდეგ. ეს ხო რაღაცა მოგონილი იდენტობა არა. ამიტომ იდენტობაზე უნდა ჩამოყალიბდეთ, რა არის ჩვენი იდენტობა. ორ რაღაცას ვიტყოდი, რაც პირველი რაც ასე ვთქვათ ამ ასე ვთქვათ გადაგვარებას დაუპირისპირდებოდა სახელმწიფოს ცნება, რომ ნაციონალიზმი, რომელიც გულისხმობს სახელმწიფოს და არა ეთნიციზმს, იმიტომ რომ ეთნიციზმი გარდა იმისა, რომ არის საშინელება და სისხლზე დაფუძნებული, ასევე თავსებადე იმპერიულ პროექტთან და მეორე კიდევ უფრო მძიმე გასაცნობიერებელი, რომ ეს სახელმწიფო, ერის სახელმწიფო უნდა აღიარებდეს კანონის სუვერენობას. და
ეფექტს ხადა ძალიან რთული ამბავია. ეს ნიშნავს იმას, რომ დემოკრატიაც რაღაცა ტიპით იზღუდება და ეს იზღუდება კანონით, იზღუდება კანონის უზენაესობით. ყველაფერს მაგაზე ის მახსენდება პირველად რომ შემოვიდა მანქანაში რომ ღვედი უნდა გადაგეჭირა, იყო რომ ეს ქართველობას გვართმევენ ღვედის გადაჭერა, კანონს დამორჩილება. ხო იყო, როგორ არ იყო? ვარდების რევოლუციის შემდეგ რამდენი მოგვისმენია რომ ქართველი კაცის იდენტობა ეს არის რომ კანონს არ და წითელზე არ უნდა გააჩეროს. ხო იყო ეს გვახსოვს, ხო ცნობილი მათ შორის ელიტის წარმომადგენლები ცოტა ხნის წინ რომ ვლაპარაკობდით ამაზეც საუბრობდნენ. ასე რომ სწორედ ამ იდენტობა რა არის ნამდვილი იდენტობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ამ თემას კიდევ უფრო დიდი ხანი ჭირდება ამ გადაცემაში ვერ მოვასწრებთ ამაზე ლაპარაკს. მით უმეტეს რომ თორნიკე გველოდება გორდაძე თორნიკე მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მშვიდობისა და გულოცავ ყველას დამოუკიდებლობის დღეს. თქვენც გილოცავთ, ყოველთვის მიხარია, როდესაც ჩემ გადაცემის სტუმარი ხართ. თქვენ უსმენთ ჩვენს დისკუსიას. კი. თქვენ რას საერთაშორისო ფაქტორებზე და რაღაცა თეორიულ ჰიპოთეტურ დაშვებაზე გქონდა თუ არა შანსი შეგვენარჩუნებინა და დამოუკიდებლობა, ამაზე აღარ შევჩერდები. მაშინ გისმენთ, ხო. მაშინ გისმენთ. მაგრამ დიდ დროს არ წაგაცვით მაგ ბევრი თქვა უკვე მაგ თემაზე, მაგრამ ერთი ესე იგი საქართველოს ლობისტები ყავდა დასავლეთში, მაგრამ ყავდა ერთი ძალიან დიდი ანტილობისტი, რომელიც იყო იოსებ სტალინი, რომელიც ყველანაირად ცდილობდა 1918 წლიდან და რა თქმა უნდა 1921 წელს, რომ საქართველოს შეიარაღებული ინტერვენცია მომხდარიყო საბჭოთა რუსეთიდან და სხვათა შორის მას არ ქონდა ესეთ დამოუკიდებულება ფინეთის მიმართ, ის აღიარებდა ფინეთის დამოუკიდებლობას, ის აღიარებდა აგრეთვე მან მიხვდა ტროცკისგან განსხვავებით, რომ პოლონეთს უნდა შევეშვეთ და ამიტომ მას ქონდა ესეთი რომ დაგუპავს ეს პოლონეთთან ომი და ის მსოფლიო რევოლუციისგან გადმოიტანა რევოლუცია ერთ ქვეყანაში, მაგრამ კავკასიას და საქართველოს ის არ ეშვებოდა, გასაგები მიზეზების გამო იყო აქაური იყო და ის უცხოდ გრძნობდა თავს რუსეთში სანამ ეს ნაწილი არ შეუერთდებოდა რუსეთს და საქართველოს მიმართ მას ჰქონდა უაღრესად ნეგატიური და ძალიან ძიმე მიმართვები მის გამოქვეყნებულ სტატიებში იგივე რატო საიდან კოტყის აქვს ეს ახსნილი რომელსაც აღარეთ სტალინი აღმოჩნდა მარგინალი ქართულ პოლიტიკურ სცენაზე ის აღმოჩნდა მარგინალი აგრეთვე ქართულ მარქსისტებს შორისაც ის ძალიან ბევრ სტატიებში წერდა რომ აი ეს ქართული მარქსისტები არიან იგივე ნაციონალისტები ბურჟუა ნაციონალისტები თანაც ის ამას იმით აღნიშნავდა იმით ხსნიდა რომ იქ დასავლეთ საქართველოსდან არიან და ყველა ესენი სოფლებიდან არიან ნამდვილი პროლეტარიატი მათ არიციან რა არის და ის გამოდიოდა და ხშირად წერდა რომ საქართველოს არის ჩვეულებრივი ნაციონალისტი დამოუკიდებელ საქართველოსზე ვამბობთ არის ჩვეულებრივი ნაციონალისტური შოვინისტური ქვეყანა რომელიც არის ანტანტის დანამატი ის ჩაგრავს მცირე ერებს და მცირე ერებში ის ხშირად მაგალითად მოყავდა არა მარტო აფხაზები და ოსები არამედ ისეთი სუბეთნოსები ქართული მაგალითად აჭარლები ინგილები 1000 რამ მოქონდა მას მაგალითად და ის ამბობდა რომ საქართველოს არის ანტიბოლშევიზმის ბუდერო ის წითელი რკინით უნდა ამოუშავთოთ და ასე შემდეგ ის იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი საქართველოს სამხედრო ინტერვენციის რაშიც მას ლენინი მთლიანად არ ეთანხმებოდა და ну მაგაზე არსებობს ძალიან ბევრი გამოკვლევა და ბოლო უთანხმოება ერთ-ერთი უთანხმოება რაც სტალინს და ლენინს შორის იყო აგრეთვე საქართველოს საკითხი მას შემდეგ ლენინს რა უნდოდა მას საინტერესოა ხო ინტერვენცია და მიერთება საქართველოსში მაშინაც კი ქართველი ბოლშევიკების ნაწილი იგივე ფილიპე მახარაძე და გუდუმდივანი და ეს წერდნენ პირდაპირ ლენინს რა შეიძლება ასე როგორც ისინი იქცევიან ორჯონიკიძე და სტალინი და მათ აგრეთვე ჯერჟინსკი და სხვათა შორის ტროცკიც ხარს უჭერდა საქართველოს დაყრობას და ნუ არ შეიძლება ლენინი ამბობდა რომ შეიძლება საქართველოს რაღაცა ცალკე ფორმა გამოიძებნოს იმიტომ იქ რაღაც ბურჟუაზიული და ნაციონალისტური ელემენტი უფრო ძლიერია ვიდრე სხვაგან ის წინამდებაც გამოდიოდა რა თქმა უნდა სტალინი და სტალინი ბოლოს გიგამახსენა მე მგონი და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ და ამას მივყავართ ჩვენ სწორედ ჩვენი იდენტობის ხო აი ამ დისკუსიაში ხო თქვენ შემოდით როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა პირველად გამოცხადდა 1918 წელს და 1921 წლამდე არსებობდა ერის გაგება მაშინ იყო ძალიან განსხვავებული ვიდრე დღეს გვაქვს ჩვენ დღეს სამწუხაროდ ჩვენი ერის გაგება ჯერ კიდევ დიდწილად არის სტალინის განსაზღვრება სტალინი
ის წიგნი, რომელსაც ბროშურა, რომელიც მაგრამ მოაქვეყნა ლენინის დავალებით 1912 წელს და რაშიც საქართველოს ესე იგი ეროვნული საკითხი, მარქსიზმი და ეროვნული და კოლონიური საკითხი, მასში არის მეექვსე თავი, სადაც ძალიან ბევრ მაგალითები მოყავს საქართველოზე, რომ აი რაც უდია საქართველოში ნაციონალიზმი, რომელიც ცალმხრივად ქართული ნაციონალიზმი შეიძლება რუსული ნაციონალიზმის საწინააღმდეგოდ იყოს დადებით მოვლენა, მაგრამ ქართული ნაციონალიზმი არის ამავე დროს ძალიან ცუდი მოვლენა, იმიტომ რომ ის ჩაგრავს სხვა პატარა ერებს, რომ მაგალითად თბილისში ქართველები არ იყვნენ უმრავლესობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და სტალინის საბოლოო განსაზღვრება, რომელიც მერე უფრო განევრცო 20-იან 30-იან და უფრო გვიანდელ პერიოდში არის სულფთა ეთნიკური განსაზღვრება ერის. ეს არის ეთნიკური, რომელიც ამავე დროს ხელოვნური შექმნილია, იმიტომ ეთნოსი როგორც ასე ბუნებაში არ არსებობს, მაგრამ ეს მათ გააკეთეს ის, რომ ეს ჩაჯდა ღრმად ყველაფერი საბჭოთა კავშირის მთელი პოლიტიკა იყო ეთნოსებზე დაყნობილი პარტიული პოლიტიკა, იქ ეთნოფედერალიზმი განვითარდა, რომელიც იყო აი ამ სტალინური განსაზღვრების გადამღერება, მერე უფრო დახვეწა სხვა საბჭოთა მეცნიერების მიერ და დღეს ჯერ კიდევ ჩვენ გვიჭირს საქართველოში, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ქართველი არის არა მარტო ის, ვისაც მაგალითად გორდაძე არის გვარათან კობახიძე ან ზედანია, რომ ყველა ადამიანი, ვინც საქართველოში ცხოვრობს და რომელიც თავობების მანძილზე საქართველოში ცხოვრობს, განურჩევლად მისი წარმომავლობისაც შეიძლება კი ბატონო. ესე იგი ლოიალობა უნდა იყოს სახელმწიფოს მიმართ და არა სამშობლოს, აი ეხლა დღესაც ბოლო პერიოდში ეს ხდებოდა მართველი პარტიის და ბიძინა იმანიშვილიც იყო ამაში ჩართული და სხვა გიორგი ხვედელიანმა ილაპარაკა ამაზე დაპირისპირება სახელმწიფოსა და სამშობლოს შორის, რომ ჩვენ ვართ სამშობლოს უნდა მოუაროთ. თითქოს აი ეს ძალიან კარგი ერთი შეხედვით გადასარევი ფრაზაა, ვერაფერს ვერ დავუწუდებთ, მაგრამ ამაში დევს და საფრთხე, იმიტომ რომ სახელმწიფო არის მთავარი, ხო, სახელმწიფო მოიცავს სამშობლოსაც, მაგრამ სამშობლო შეიძლება არ მოიცავდეს სახელმწიფოს, არ გულისხმობდეს. სამშობლო არსებობდა კომუნისტების დროსაც, საბჭოთა კავშირის დროსაც, სამშობლო იყო, სოლნიშნაია, გრუზია და ქართველებს ძალიან კარგი ნიშა ჰქონდათ დაკავებული საბჭოთა კავშირის დროს, რომ აი თვითონ ქართული თვითმყოფადი კულტურით, აქეთ ცალკე კინო, აქეთ ცეკვები, სიმღერები, ფოლკლორი და ასე შემდეგ, რომელიც განსხვავებული ჰქონდა ჩვენ რუსებთან, ეს იყო ამით განვითარდა საერთოდ ქართული ინტელიგენცია საბჭოთა სცენაზე. მაგრამ მათ ჰქონდათ გაგება საქართველოს როგორც სამშობლო, კულტურის გაგებაც ჰქონდათ, მაგრამ სახელმწიფო მათ არ ჰქონდათ წარმოდგენილი. ეს სულ სხვა რაღაცაა და ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება ამ ორ ამის შორის, რა თქმა უნდა, გეთანხმები, რომ სახელმწიფო სამშობლოსაც მოიცავს, თუ არ არსებობს სახელმწიფო სამშობლოსგან ხო. მაგრამ ეს არის ლოიალობა სახელმწიფოს მიმართ პირველ რიგში და ამით იყო მნიშვნელოვანი პირველი რესპუბლიკა, იმიტომ რომ მაშინ რა იყო? აი სახელმწიფოს განცდა იყო? ანუ პირველ რესპუბლიკის დროს სახელმწიფოს განცდა და არა რაღაცა იყო სახელმწიფოს განცდა, მაგრამ ეხლა მე არ ვიცი რამდენად იყო ეს გამჯდარი მთელი მოსახლეობის, იმიტომ მათ არ დასცალდათ იგივე განათლების ბოლომდე მიყვანა იქ ისტორიოგრაფიის თუ ისტორიის სწავლება და ასე შემდეგ, მაგრამ ამისი რა თქმა უნდა, ამისი სურვილი მათ ჰქონდათ და გამოცხადება საქართველოს დამოუკიდებლობის 1918 წელს ეს იყო პირველი ქართული სახელმწიფო, რომელიც საუკუნეების განმავლობაში აღარ არსებობდა საქართველოს როგორც ცნება, რა თქმა უნდა, ამის მახსოვრობა, ისტორიული მახსოვრობა არსებობდა და მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერიის დროსაც ცნება საქართველოს რა თქმა უნდა არსებობდა, მაგრამ საქართველოს როგორც სახელმწიფო საუკუნეების განმავლობაში იყო გამქრალი და პირველად ამას ვზეიმობთ ჩვენ 26 მაისს, იმიტომ ჩვენ მეორე დამოუკიდებლობის დღესასწაულიც გვაქვს 9 აპრილს და ზოგიერთი ამბობს რატომ არის ის იმაზე ნაკლები, არანაირად იმაზე ნაკლები არ არის, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოს, ქართული სახელმწიფოს თავისი საზღვრები მოხდა 1918 წელს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეს დღესასწაული ჩვენ. აი რა დღეს რამე პარალელები, რაღაცა პარალელების გავლება შეიძლება პირველ რესპუბლიკასთან, პრობლემები, გასაგებია სხვა რეალობა აბსოლუტურად სხვა სოფლიო წესრიგია, საერთაშორისო წესრიგია, მაგრამ აი საფრთხები რა დარჩა თორნიკე, ისეთი რაც ქონდა 100 წლის წინ, რუსეთიანი ხო მთავარი გასაგებია. დიდი კატეგორიის საფრთხე ისევ გარე საფრთხე, რომელზეც უკვე ილაპარაკეს შენმასტუმრებმა, გარე საფრთხე რჩება იგივე, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთმა როგორც 1991 წელს გვაღიარა ჩვენი საზღვრებით და იგივე აფხაზეთით და იგივე ცხინვალის რეგიონით, ასევე გვაღიარა 1920 წლის 7 მაისს იგივე აფხაზეთით და იგივე ცხინვალის რეგიონით ჩვენს
საქართველოს შემადგენლობაში და შემდეგ დაარღვია ეს ხელშეკრულება ძალიან უხეშად. რუსეთი რჩება, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებების დამრღვევად და ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ საგარეო სიტუაცია აქ კიდეც ითქვა გადაცემაში, ბევრად უფრო უკეთესია და დღეს ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ბევრად უფრო წარმოდგენილია ჩვენს ქვეყანაში ვიდრე მაშინ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მაინც აღიარეს 1921 წლის 21 იანვარს, თუ არ ვცდები 27 იანვარს წამყვანმა ქვეყნებმა დე იურეთ, მაგრამ ეს რაღაც იმდენად ისეთი ცუდი პერიოდი იყო, რომ ერთ თვეში უკვე საქართველოს მთლიანად დაეცა და უკვე მათ არანაირი რეალური შესაძლებლობა არ ჰქონდათ საქართველოს. მაგრამ გამოტოვების მთელი სერია არის შიდა პოლიტიკაში და რეგიონალურ პოლიტიკაში. ჩვენ მივხვდით, რომ აი სტივენი ამბობდა, რომ საქართველოსმა თავზე უნდა აი ეს მინდოდა მე კითხა ზუსტად აი პირდაპირ აი რას ნიშნავს აი თქვენ თვითონ ნუ იქნებით სხვებზე დამოკიდებული თქვენ თვითონ შექმნით თქვენი მომავალი გასაგებია ხო აი ვფიქრობ საქართველოს მე ამ სტივენს ძალიან ბევრი რამე შევეთანხმები ზოგადად, მაგრამ ამაში ბოლომდე არ დავეთანხმები, იმიტომ რომ საქართველოს ეს კი არა ედვარდ შევარდნაძე მიხვდა 90-იან წლებში, რომ საქართველოს საერთაშორისო მასშტაბით თუ რამე ფუნქცია არ ექნებოდა ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის შენარჩუნება იქნებოდა ძალიან ხო და ძველი ასე თქვა ძველი ფორმულა აღადგინა ხო ბაქო ჯეიხანის და ხო დიდ პროექტებში იქნებოდა უსაფრთხოების სფეროში თუ ენერგეტიკის თუ ასე შემდეგ და ეს ქვეყანა ამ ქვეყნით დაინტერესდა საერთაშორისო საზოგადოება, რომლებიც 90-იან წლების დასაწყისში საერთოდ არ აქცევდა ყურადღებას საქართველოს, ბალკანეთის ომები იყო ასე შემდეგ და 90-იან წლების მეორე ნახევარში დაიწყო საქართველოს დაინტერესება, რა თქმა უნდა ეს დაინტერესება გაიზარდა ვარდების რევოლუციის შემდეგ და ეს არანაირად არ უნდა დავკარგოთ. აი იგივე ახსენით მან და ეს ამას გადავყავართ რეგიონალურ იმაში. რა თქმა უნდა, საქართველოს უნდა ქონდეს ძალიან გააზრებული რეგიონალური პოლიტიკა. ჩვენ რა თქმა უნდა, სომხეთის და აზერბაიჯანის გარეშე დასავლეთს არ დავაინტერესებთ მარტო. შეიძლება დავაინტერესოთ, რომ წინ წავიდეთ რაღაცა რეფორმებით და დემოკრატიის ხარისხით, მაგრამ გეოპოლიტიკურად ჩვენ აუცილებლად გჭირდება ჩვენს რეგიონში, სამხრეთ კავკასიაში იყოს მშვიდობა. ამიტომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი სომხეთის და აზერბაიჯანის შორის ამ კონფლიქტის მოგვარება. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩრდილოეთ კავკასია ჩვენთვისაც. ამიტომ რეგიონზე რა თქმა უნდა, რეგიონში ჩვენ ბევრჯერ დაგვუპა რეგიონში არსებულმა კონფლიქტებმა დასავლეთის თვალში ჩვენი ინტერესი ბევრად უფრო დააყრინა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამას დავუმატებდი და მე რა თქმა უნდა შიდა პოლიტიკაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შიდა პოლიტიკაში გაკვეთილების გამოტანა 1918 წელს გამოცდილებიდან პირველ რიგში იმას რომ ამ ქვეყანამ სცადა ყოველ შემთხვევაში შეექმნა კანონის უზენაესობა მოპყრობოდა ღირსეულად უმცირესობებს აქ ეკლესიაზე უკვე ძალიან ბევრი ილაპარაკეს და იყო ძალიან კაფიოდ გამიჯნული. რა თქმა უნდა, ეკლესია, მაშინდელი ეკლესია კიდევ ბევრად უფრო წინ იყო წასული სახელმწიფოებრივი აზროვნობით ვიდრე დღეს და ეს სხვათა შორის საბჭოთა კავშირის დამსახურებაა ჭყალებში ის, რომ დღევანდელი ჩვენი ეკლესია არ აქვს სახელმწიფოებრივი აზროვნება მაშინდელთან შედარებით. მაშინდელთან შედარებით გახსოვთ თქვენ ეკლესიის იერარქები, როგორ იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის. მიუხედავად იმისა, რომ ავტოკეფალია მაშინაც იყო გაუქმებული, მაგრამ გავლენა რუსეთის ქართულ ეკლესიაზე იყო ბევრად უფრო ნაკლები და ეს ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ თან რა თქმა უნდა ეკლესიის მსახურები იყვნენ ამავე დროს ქართული პატრიოტები, რაც სამწუხაროდ დღეს ასე ნათლად არ ჩანს. ბევრი რამის თქვა შეიძლება კიდევ შიდა პოლიტიკაში, რაც ჩვენ შეიძლება პირველი რესპუბლიკიდან განმოვიტანოთ, იმ პერიოდში საქართველოს ითვლებოდა ძალიან ერთად მოწინავე, შეიძლება სოფლიოში არა, მაგრამ ქვეყანას, რომელსაც ძალიან დადებითად აფასებდა საერთაშორისო მიმოხილველები თუ ის ადამიანები, ვინც ინტერესდებოდა ამ რეგიონით. რის გამო? ის კიდევ რა დააშავა ძალიან დიდი და შეიძლება ეს ბოლო იყოს რაც მინდა ვთქვა. საბჭოთა კავშირმა დააშავა ის, რომ 1921 წელს ჩვენ იყო ლაპარაკი ბმაზე, ხო, დასაწყისში, რომ წინა თაობებთან გაქვთ ის შემთხვევაში, იყო ტოტალიტარული სახელმწიფო რუსეთის იმპერიისგან განსხვავებით, რომ ტოტალიტარულ სახელმწიფოში ადამიანი არ არსებობს. ის სრული ის არის განუკითხაობა, ადამიანი შეიძლება გაქრეს საერთოდ. რუსეთის იმპერია რა თქმა უნდა იყო ცუდი და ძალიან ცუდად ეპყრობოდა ადამიანებს და ეროვნულ საკითხს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ტოტალიტარული სახელმწიფო არ ყოფილა. საბჭოთა კავშირმა ჩვენ აგრეთვე დაგვაშორა საბოლოოდ ევროპას.
იმიტომ მე-19 საუკუნის ბოლოს, 20 საუკუნის დასაწყისში და პირველი რესპუბლიკის დროს ჩვენი ქვეყანა მიილტყოდა ევროპისკენ. და მე როცა შენ დამიკავშირდი ამ გადაცემაზე, მეთქი რაღაცა უნდა რა ვთქვა, მაგალითად ისეთი რაც რაც ციტატა შემიძლია მოვიყვანო ამ გადაცემაში რით იყო ეს ჩვენი რესპუბლიკა მნიშვნელოვანი და გამახსენდა ნოე ჟორდანიას აქვს 1920 წლის აპრილში, თუმცა 30 აპრილს, როდესაც აზერბაიჯანი უკვე გაწითლებულია და ბოლშევიკებმა ჩაიგდეს ხელისუფლება ხელში, აქვს ეგეთი გამოცვლა პარლამენტის ისეთი დამფუძნებელი საბჭოს წინაშე და ამბობს ესეთ რაღაცას. წავიკითხავ სულ რაღაც 20 წამი დავჭირდება. ნუ ის ძალიან შეწუხებული ესე ფაქტიურად პანიკაა, იმიტომ რომ აზერბაიჯანი დაეცა, სტალინი იძახის რომ ასე ბაქოს ნავთობი ჩვენ ხელშია და ბათუმის რკინიგზა თუ ჩვენ ხელში არ იქნა, რა აზრი აქვს საერთოდ ამ ბაქოს დაკავებას. სომხეთი საქართველოს გარეშე არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ სომხეთიც გააწითლეს რამოდენიმე თვის შემდეგ და რას ამბობს ნოე ჟორდანია, რომელსაც უნდა რომ კონდეს ევროპის იმედი. ჩვენ მარტო არ ვართ, ჩვენთან არის მთელი ევროპა. განურჩევლად პარტიისა და მიმართულებისა. ევროპა თუ აზია დღეს ჩვენს წინაშე კონკრეტულად ისმის და ვიმეორებ დღეს კიდევ უფრო მაღლა, კიდევ უფრო მეტგრად ვამბობ იმას, რასაც 14 იანვარს აქ ამ ტრიბუნიდან ვამბობდი. ჩვენ ვირჩევთ ევროპას, ევროპის დემოკრატიას. აზერბაიჯანის გზაზე ჩვენი შედგომა, მისი პოლიტიკური წამსის მიღება, ესე იგი დამოუკიდებლობის დაკარგვა და გამოცემება. ეს თავისუფალ დემოკრატიულ საქართველოს საბოლოოდ დაასამარებს. ეს ევროპისგან სამუდამოდ მოწყვეტაა და აზიის ფანატიკოსების ბრჭყალებში ჩავარდნა. ნუ აქ აზიაც ვიგაგებით არ უნდა გავიგოთ, რაღაც დესპოტიზმს გულისხმობს, რა თქმა უნდა, მისთვის არის ბოლშევიკები, არის აზიური დესპოტიზმი. ბოლშევიზმის ჩვენში შემოჭრა ნიშნავს უკან ჩამორჩენილი წყობილების მოწინავე ქვეყანაში შეჭრას, დემოკრატიის, ხალხის ბატონობის ალაგას ტირანიის გამეფებას. აი ეს იყო ნოე ჟორდანიას სიტყვები 1920 წლის აპრილში. მე კიდევ უფრო მიმყარდება რწმენა, რომ 100 წლის წინ უფრო წინ ვიყავით კიდევ. ბევრი რამით და ალბათ საერთაშორისო კონტექსტი ცოტა უკეთესი რო ყოფილიყო. აი ერთ კარგ მაგალითს მოვიყვან ამ განსხვავებისა თუ გვექნება მე დრო. კი, და იყოს თორნიკეც ჩვენთან ერთად. ერთი ძალიან საინტერესო წერილი არის. აირჩიეს ეს დამფუძნებელი კრება, იგივე პარლამენტი და მისი თავმჯდომარე გახდა კალო ჩხეიძე, რომელიც პარიზში 1 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ქართულ დელეგაციას. თავმჯდომარის მოვალეობას ასრულებდა მისი თანაპარტიელი და მოადგილე ალექსანდრე ლომთათიძე და ამ პარლამენტის მუშაობის 3 თვის ანგარიშს, ესე მეგობრულად და თანაპარტიელურად უგზავნის ვრცელ წერილს პარიზში, თბილისიდან ლომთათიძე და აი მთავარ პრობლემას რაც ახავს, რომ ჩვენ მუშაობას ძალიან ადუნებს ოპოზიციის სისუსტევა, იმიტომ რომ არჩევნებში 83% მიიღეს სოციალ-დემოკრატებმა და კაცი წუხს, რომ რატო არის ესე ცოტა ოპოზიცია და იქ რაღაც რამდენიმე ოლქში ვერ ჩატარდა არჩევნები და შემდეგ უნდა ჩატარებულიყო და ეუბნება, რომ იმედი მაქვს, რომ ოპოზიცია შემდეგ არჩევნებში, ანუ ამ დამატებით არჩევნებში უფრო ცლად იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ დუნდები თუ ამითიო, ჭირდება მათი მხრიდან შეტევა. თორნიკე, ბოლო რეპლიკისთვის დაგაბრუნებთ. აი ხო მართლა წიმყოფილ ვართ. რა თქმა უნდა, იქ მიუხედავად იმისა, რომ სოციალ-დემოკრატიული პარტიის დიდი უპირატესობისა სხვა პარტიებზე იქ იყო გადანაწილებული ძალიან მნიშვნელოვანი პოსტები სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებისადმი, იგივე უშიშროების სამსახური იყო ოპოზიციის წარმომადგენლის ხელში, აგრეთვე დიპლომატიური წარმომადგენლები, ელჩები, დესპანები სხვადასხვა ქვეყნებში არ იყო პარტიული ნიშნით დანიშნული. საპარლამენტო კომიტეტებს ოპოზიციონერები ხელმძღვანელობდნენ როგორც წესი. ესე იგი ის რაც საპარლამენტო კომიტეტებს ოპოზიციონერები ხელმძღვანელობდნენ. მოკლედ რაც ჩვენ გვინდა ეხლა 2020 წლის არჩევნების შემდეგ რომ გქონდეს ყოფილა პირველ რესპუბლიკაში. მთავარი განსხვავება მაშინდელსა და ახლანდელს შორის არის ნება, თორე ეხლა ნება არ არის, თორემ ახლაც კარგად ჟღერს ხო ეს ყველაფერი. ხო, თორნიკე შევაჯამოთ და დავასრულოთ, დიახ. გესმით ჩემი ხმა? კი. და მოკლედ აი ერთი რამ მე მინდა თქვენს მე მაგალითად აი ამ გადაცემის შემდეგ კიდევ უფრო გამიმყარდა აი რატოა ისტორიის კარგად ცოდნა მნიშვნელოვანი რომ აი კიდევ უფრო გამიმყარდა რწმენა რომ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ სახელმწიფო და ჩვენ
ამაზე უარი არ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ სხვა წარსული გვაქვს და ეს წარსული არ გვაძლევს უფლებას მოვიქცეთ სხვანაირად. აი მართლა სრულად გულწრფელად ვამბობ, თორნიკე, მართლა, ანუ აი ახლა ამ გადაცემის შემდეგ და იმედია ჩვენს მაყურებელში ზუსტად იგივე ემოცია გაჩნდა. ბექამაც და გიგამაც მე მგონი დასაწყისში თქვენს თუ არ ვწდები თუ სადღაც შუაში რომ ისტორიის და ისტორიოგრაფიის მნიშვნელობაზე, იმიტომ ისტორიას აქვს ორი ფუნქცია, ხო, აქვს რაღაც მონო მეცნიერული ფუნქცია, რომ გამოიკვლიო და რაც შეიძლება სიღრმისეულად და ფართოდ გამოიკვლიო წარსული და მეორე დანიშნულება აქვს სოციალური და საზოგადოებრივი, რაც შეიძლება იმ დონის რაფინირებული ისტორია არ არის, რასაც ისტორიკოსები წერენ, მაგრამ ისტორია ისწავლება სკოლებში და ისტორია არის სამოქალაქო შეგნების, ჩამოყალიბების ერთ-ერთი მთავარი საგანი, ხო? არ არის აქ საჭირო რაღაც წყვილების მოყოლა, ხო? ესე იგი იმის თქმა, რომ ჩვენ კი, ესე იგი ჩვენ საქართველოში პატრიოტიზმს სკოლებში, ნუ ეხლა ბოლოს არ ვიცი როგორ ასწავლიან, მაგრამ ჩემი ბავშვობიდან მახსოვს და მერეც იყო, რომ აი ჩვენი გამუდმებული ბრძოლა უცხოელ დამპყრობლებების წინააღმდეგ, როგორ ხვიდით სისხლს, ნუ ძირთადად მუსულმანების და ეს იყო პატრიოტიზმი, ხო? არადა ქონდა სახელმწიფო, ქონდა მრავალეროვანი სახელმწიფო, შუა საუკუნეებშიც უფრო გვიანაც და აგერ ქონდა სულ რაღაც 100 წლის წინ სახელმწიფო, რომელიც იყო თანამედროვე სახელმწიფო, საყოველთაო ხმის მიცემის უფლებით ქალები ღებულობდნენ არჩევნებში, არათუ მონაწილეობას, არამედ არჩეულებიც იყვნენ და უმცირესობების მუსულმანური თემის წარმომადგენელი ქალი იყო არჩეული ადგილობრივ არჩევნებში, ხო? აი ესეთი რაღაცების, რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ ტყუილებია საჭირო, აი ნამდვილი რაღაცები, რაც შეიძლება ისწავლებოდეს სკოლებში, რაც შეიძლება გაკეთდეს აქცენტი და იმაზე, რომ აი ესე იგი რა კარგი სიმღერა ვიცით და რა კარგი კი, ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემი აზრით არის ნამდვილად მეორეხარისხოვანი იმასთან, რაც რეალურად ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და განსაკუთრებით ფინალურ შეჯამებას გამოვყოფთ, იმიტომ რომ მე მგონი, ხო, ამ გადაცემის მიზანიც ეს იყო და მე მგონი ყოველთვის ჩემს მაყურებელში რაღაცა შეიცვალა და ჩემში შეიცვალა, როგორც რაღაც ერთ ადამიანში, იმიტომ რომ მართლა უფრო ამაყი გავალ ამ სტუდიიდან და ჩემი იდენტობა ბევრად უფრო კაფეო იქნება. შევაჯამოთ და თორნიკე, გემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. რასպես, ხო შევაჯამოთ და ამით დავასრულოთ, ხო? ანუ მეც ხარ პრინციპში ჩვენ ვცალო სპეციალისტებისთვის ახალი არ ვერცულა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე თვითონაც აი სასიამოვნო შტაბ-შტილების ქვეშ ვარ, რომ აი ამდენი კარგი პროფესიონალი მოგროვდა ერთად ერთ სტუდიაში და ქართულ სივრცეში, სატელევიზიო სივრცეში, რავი, უპრეცედენტო შემთხვევა არის, მე მგონი და ნუ პრეცედენტების შემდეგ ქმნიან ტრადიციებს, ხო? და მე ალბათ დავასრულებდი იმით, რომ ყველა ჩვენთაგანმა აი როგორ ვემსახუროთ, თქვათ, ქვეყანას, რომ ყველამ თავის ბოსტანს მოუაროს, ანუ თავის პროფესიულ გარემოში თავის ასე რომ ვთქვათ, პროფესიულად შეასრულოს თავის საქმე და ბოლომდე დაიხარჯოს ამ საქმეში. ეს არის სამოქალაქო შეგნება და მე მგონი ასე უნდა ვასწავლოთ ჩვენ ისტორია და არა ის რომ თქვათ შეიძლება ახლა იყოს საქართველოს ისტორიაში ეს ძლიერი მეომრები რომელიცაც შეიძლება რამდენიმე ადამიანის მოკლა, მაგრამ არ უნდა იყოს საქართველოს ისტორია რაღაც გმირების და ანტიგმირების ისტორია, არა ეს ჩვენ უნდა შევქმნათ სამოქალაქო ნაციონალიზმი, რაზეც ისაუბრა თორნიკემ და ჩვენ უნდა ავზარდოთ მოქალაქეები, ხო, რომლებიც აზროვნებენ და რაღაცა კლიშეებში არზიან, ადვილად არეგებიან ამ იდეოლოგიურ ხაფანგებში და რაც მთავარია კიდევ, ხო, რომ საქართველოს ისტორია უნდა იყოს ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი იგივე საერთაშორისო სივრცეში. ერთ-ერთი ძალიან ცნობილი 86 წლის პროფესორი ლოს-ანჯელესში მოღვაწე რიჩარდ ჰოვანესიანი ამბობდა, რომ 50-იან წლებში, როცა მე დავიწყე
ისტორიის წერა, მაშინ დაახლოებით 10 წიგნი გქონდა ინგლისურ ენაზე სომხეთის ისტორიის შესახებ. დღეს გვაქვს ასეულები და შეიძლება ათასები, ხო? აი ამ საწყის სტადიაზე ვარ დაახლოებით, რაღაცა ერთი ათეული წიგნით. თუ მოკეთ ინგლისურ ენაზე სადღაც უნდა დავიწყოთ, ხო? თქვენი წიგნი შეემატება ძალიან მალე და ეს ამიხარია და ბევრის, ხო? არაერთის. ძალიან მოკლედ ვიტყვი უბრალოდ რომ გარდა განათლების სისტემისა რომელმაც უნდა გადმოგვცეს ეს ინფორმაცია და ცოდნა მედია ასრულებს ასევე ძალიან მნიშვნელოვან როლს და მადლობა მინდა გადაგიხადო პირველ რიგში შენ და ცხადია ყველა შესანიშნავი ისტორიკოსი რომელსაც დღეს უსმენდით იმისათვის რომ მედიამ დღეს ეს როლი ნამდვილად შეასრულა. ძალიან დიდი მე ვამაყობ ამ გადაცემით მართლაც, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო უნდა ყოფილიყო ამის მოსმენა ჩვენი მაყურებლისთვის და რაღაცა უნდა დავიწყოთ რაღაცა ახალი და ეს ამ ახალს დღეს ჩაეყარა საფუძველი და მე პირადად ვაპირებ ამის გაგრძელებას. უღმესი მადლობა, მეც ძალიან ვისიამოვნე ამ გადაცემით. იმედია ისიამოვნეთ თქვენ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. კარგად ბრძანდებოდეთ მეორე შაბათამდე გემშვიდობებით.